პრემიერ-მინისტრის საგანგებო განცხადება, გზავნილები თანაგუნდელებს და პოლიტიკური სპექტრის გამოხმაურებები. რას მოითხოვს თანაგუნდელებისგან და რა შესაძლო ცვლილებებზე მიანიშნებს გიორგი კვირიკაშვილი, რატომ მიიჩნევს, რომ შესაძლოა ჯარი პოლიტიკაში ჩართული აღმოჩნდეს და რა საკითხებს განიხილავენ რესპუბლიკელები პრემიერ-მინისტრთან შეხვედრისას. დეტალებს მიშა ფეიქრიშვილი გიამბობთ. Mediatori Bakhmaroshi gazapkhulis pirvel dges, ra potentsiali aqs Bakhmaros da rogoria mtis ulamazesi kurorti zamtarshi. Ratom ver khergxteba infrastrukturis gaumjobeseba, rasatsxedebs adglobrivi khelisupleba da ra gegmomushavdeba kurortis gasavitareblat. Soposhghenti detalebit Bakhmarodan. Ამერიკის შეერთებულმა შტატებმა რუსეთის წინააღმდეგ დაწესებული სანქციები ერთი წლით გაახანგრძლივა. რა გახდა სანქციების გაგრძელების მიზეზი? რა გადაწყვეტილება მიიღება პარიზში ნორმანდიული ოთხეული საგარეო საქმეთა მინისტრების შეხვედრაზე და რასაც ხედავს რუსული მხარე? ნახეთ კეთი ჩოხელის რეპორტაჟი. შუდობის ეს 2030-ა გადაცემის მოსმენა FM 98.1-ის ადერძე რადიო ცნობის საშუალებით შეგიძლიათ. მე მაკაცინცაძე ვარ და ჩვენ ჟურნალისტებთან ერთად დღის მთავარ თემებს წარმოგიდგენთ. გიორგი კვირიკაშვილის საგანგებო მიმართვა თანაგუნდელებს და მართველი გუნდის პოზიცია როგორ აღიქვამს, უმრავლესობა ლიდერის მთავარ გზავნილებს მიანიშნა თუ არა პრემიერმა, რომ ქართული ოცნება დომინანტი პარტიაა და როგორ აღიქვეს კოალიციის სხვა სუბიექტებმა ეს მინიშნება. არსებობს თუ არა ჯარის პოლიტიკაში ჩართვის საფრთხე 2030-ის შეკითხვებს. უმრავლესობის ლიდერი ზვიად ბაჭანტირაძე უპასუხებს. საქართველოს პრემიერის საგანგებო განცხადების მთავარი გზავნილები რამ განაპირობა პრემიერის მიმართვა და რა მთავარი გზავნილები იკითხება გიორგი კვირიკაშვილის განცხადებაში ექსპერტები ვალერიან გორგილაძე და ზურაბ აგლაძე 2030-ში. მანამდე კიდღის სხვა თემები. საგანგებო შეხვედრა მთავრობის კანცელარიაში ზუსტად 30 წუთში პრემიერ-მინისტრი რესპუბლიკური პარტიის წევრებთან დახურულ კარს მიღმა შეხვედრას გამართავს. პრემიერი პარლამენტის თავმჯდომარე და თავდაცვის მინისტრი მთავარი თემა პოლიტიკური დაპირისპირება კოალიციაში. გიორგი კვირიკაშვილი მიიჩნევს, რომ ბოლო დროს კონფლიქტმა მიუღებელი ფორმა მიიღო. პრემიერი ჯარის პოლიტიკურ პროცესში ჩართვის რისკსაც მიუთითებს და აღნიშნავს, რომ სადაო საკითხები კოალიციის შიგნით უნდა განიხილებოდეს. წინააღმდეგ შემთხვევაში კვირიკაშვილი როგორც კოალიციის ლიდერი ცვლილებებს სკვირდება. ვინ როგორ გაიგო პრემიერის საჯარო მიმართვა, რატომ ითხოვენ ბრეწველები ბოდიშის მოხდას და რატომ ფიქრობენ რესპუბლიკელები, რომ ვითარება დაიძაბა და გართულდა საგანგებო მიმართვიდან საგანგებო შეხვედრამდე? მიშა ფეიქრიშვილი მთავრობის კანცელარიიდან ჩაგვერთვება დეტალებით. მიშა, მოგესალმები და გისმენთ. საღამო მშვიდობის. მთავრობის კანცელარიაში ამ დრომდე რესპუბლიკური პარტიის არც ერთი ლიდერი არ გამოჩენილა. ჩვენი ინფორმაციით ისინი შეხვედრის დაწყებამდე მედიასთან კომენტარის გაკეთებას არ აპირებენ. მანამდე კი მთავარი დღის მთავარი თემა პრემიერ-მინისტრის საგანგებო და საჯარო მიმართვა თანაგუნდელებს გიორგი კვირიკაშვილმა განცხადებაში რამდენიმე აქცენტზე გაამახვილა ყურადღება და ერთ-ერთი მთავარი იყო ის, რომ კოალიციის შიგნით არსებულმა პოლიტიკურმა დაპირისპირებამ მიიღო არასასურველი სახე, რომელმაც შესაძლოა აზიანოს ქვეყანა. პრემიერ-მინისტრი მიიჩნევს, რომ ქვეყნის საგარეო კურსი ეს არ არის რომელიმე კონკრეტული პოლიტიკური პარტიის არჩევანი, ეს არის ზოგადად კოალიციის და მათ შორის პარტია ქართული ოცნების არჩევანი და რაც თავი არის ქართველი ხალხის არჩევანი. შესაბამისად, ვერც ერთი პოლიტიკური ფიგურა ამ კურსის შეცვლას ვერ შეძლებს. პრემიერი ასევე მიუთითებს, რომ ყველა პოლიტიკურმა სუბიექტმა უნდა გაითვალისწინოს ის პოლიტიკური თამაშის წესი, რომელიც გულისხმობს იმას, რომ ყველა საკითხი უნდა გადაწყდეს გუნდის შიგნით და ეს არ უნდა გამოვიდეს საზოგადოების სამსჯავროზე. ასეთი ამ პირობების არარსებობის შემთხვევაში კი პრემიერ-მინისტრი პირველად მიუთითებს შესაძლო ცვლილებებზე და როგორც ის აღნიშნავს, ის როგორც კოალიციის ლიდერი იმ შემთხვევაში, თუ კი არ იარსებებს კოალიციის შიგნით გარკვეული პოლიტიკური დისციპლინა, გარკვეულ ცვლილებების გადაწყვეტილებას მიიღებს. პოლიტიკურმა დაპირისპირებამ კოალიციაში სრულიად მიუღებელი ფორმა მიიღო. არანაირი მნიშვნელობა არ აქვს, ვინ და რის გამო დაიწყო დაპირისპირება. ეს არ უნდა ვაკადროთ პირველ რიგში იმ ხალხს, ვინც 2012 წელს მხარი დაგვიჭირა, ქვეყნის მართვა გვანდო და რომლებიც საქართველოს უმრავლესობას შეადგენენ. ჩვენი საზოგადოება ნამდვილად იმსახურებს, რომ პოლიტიკოსები მეტი პასუხისმგებლობით მიუდგნენ საკუთარ ქმედებებსა და განცხადებებს. იფიქრონ და დასახონ ხალხის პრობლემების მოგვარების გზები.
რამდენიმე დღის წინ გავაკეთე პოლიტიკური განცხადება იმის შესახებ, რომ კოალიციის წევრების მხრიდან თავდაცვის მინისტრის მისამართით ამ ტიპის საჯარო ბრალდებები მიუღებელია და დღესაც ამაზარზე ვრჩები. თუმცა ამავე დროს მინდა განვაცხადო, რომ თავდაცვის მინისტრი პირველ რიგში მთავრობის წევრია და მხოლოდ ამის შემდეგ არის საკუთარი პარტიის ერთ-ერთი ლიდერი. Სწორედ მისი სტატუსიდან გამომდინარე ვფიქრობ, მიუღებელია მისი მხრიდან მსგავს დაპირისპირებაში ჩართვა. განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ყველაფერი გავაკეთოთ იმისთვის, რომ უზრუნველყოფილი იქნას ჩვენი ჯარის პოლიტიკური პროცესებისგან მაქსიმალური დისტანცირება. დაუშვებელია, რომ ჩვენთვის საამაყო ჯარისკაცები და ოფიცრები პოლიტიკაში აღმოჩნდნენ ჩართულნი. საქართველოს მომავლისთვის უცხო და მიუღებელია საბჭოთა კავშირის წიაღიდან წამოსული სტალინური სენტენციები, რადიკალიზმი და მარგინალური ფსევდოტრადიციები. ქართული ოცნება ის პოლიტიკური ძალაა, რომელიც ეროვნულ თვითმყოფადობაზე დაფუძნებით ჩვენი ქვეყნის ევროპულ და ევროატლანტიკურ მომავალს უზრუნველყოფს. კიდევ ერთხელ მოუწოდებ ჩვენს პოლიტიკურ პარტნიორებს, ნებისმიერი სადავო საკითხი მხოლოდ კოალიციის შიგნით განიხილონ. წინააღმდეგ შემთხვევაში მე, როგორც პრემიერ-მინისტრი და კოალიციის ლიდერი, აუცილებლად განვახორციელებ ცვლილებებს, რომლებიც უზრუნველყოფს მთავრობის სტაბილურ ფუნქციონირებას და პოლიტიკური პროცესის ჯანსაღ ჩარჩოებში მოქცევას. ამ განცხადების გამოქვეყნებიდან დღეს მედიასთან კომენტარი არ გაუკეთებია თავდაცვის მინისტრს, დღევანდელი წერილის ერთ-ერთ მთავარ ადრესატს, რომელიცაც უკვე მედია ელოდება მთავრობის კანცელარიაში პრემიერთან შეხვედრის დროს. განცხადებები კეთდებოდა, პოლიტიკური განცხადებები კეთდებოდა მთელი დღის განმავლობაში, მათ შორის განცხადებებს აკეთებდნენ პარტია რესპუბლიკელების წარმომადგენლები და ასევე პარტია მრეწველების წევრებიც. დღეს პარტია რესპუბლიკელური პარტიის ლიდერმა ღიად განაცხადა, რომ პრემიერის მიერ გამოქვეყნებულმა ამ წერილმა კიდევ უფრო ბევრი კითხვის ნიშნები გააჩნია. და სწორედ ამ წერილის გამოქვეყნებიდან სულ რამდენიმე საათში დაგეგმილია საგანგებო შეხვედრა პრემიერთან, სწორედ რესპუბლიკელების მოთხოვნით. ხათუნა სამნიძემ დღეს ჟურნალისტებთან საუბრისას აღნიშნა, რომ სიტუაცია გახდა რთული, თუმცა მას არ დაუკონკრეტებია, რას გულისხმობს რესპუბლიკური პარტიის ლიდერი ამ ფრაზაში. რაც ეხება მრეწველთა წარმომადგენლებს, გოგი თოფაძე აღნიშნავს, რომ ის ეთანხმება პრემიერის მიერ გამოქვეყნებული წერილის მთავარ პათოს და იმედოვნებს, რომ რესპუბლიკური პარტიის წევრები ბოდიშს მოიხდიან. დღევანდელი განცხადების ფონზე შეიქმნა გაურკვევლობა. ამ გაურკვევლობაში სიცხადის შესატანად რესპუბლიკელების წინადადებით პრემიერი ხვდება რესპუბლიკელების უფლებამოსილ პირებს. სწორედ ამ თემებზე სალაპარაკოთ დღეს. გაურკვევლობაში რას გულისხმობთ თემებს და შეკითხვები, რომლებიც დაგროვდა? პრემიერი ლაპარაკობს იმაზე, რომ არსებული პრობლემები უნდა განვიხილოთ ჩვენ კოალიციის შიგნით. ამას მე მხარს უჭერ, შესაბამისად აქამდეც თავს ვიკავებდი საჯარო სივრცეში მსგავსი საკითხების აქტიური განხილვისაგან და ეხლაც ბუნებრივია არ შევალ დეტალების განხილვაში. ჩვენ ვთქვით, რომ მსგავსი ტიპის პრობლემები პირველ რიგში კოალიციის შიგნით უნდა გადაწყდეს. სამი წელია უკვე პარლამენტში ვარ, აი ამ პარლამენტში, და არასოდეს არაფერი ზედმეტი ბგერი არ გვითქვია ჩვენს კოლეგებზე. თორემ ეს გუნდური თამაშების წესი კარგად ვიცი და იყო ეს. როდესაც არაერთხელ ჩვენს მიმართ დამამცირებელი განცხადება გაკეთდა, ბუნებრივია, არავის არ შევარჩენთ, ჩვენ ვართ სუფთა ხალხი, არაუშავს. ბოდისაც მოიხდიან, მიხვდებიან, რომ ძალიან ბევრი არასწორი, არაობიექტური შეფასება გაუკეთეს ჩვენ ფრაქციას. პრემიერი შეფასება ყოველთვის უნდა იყოს კაცრი, იგი არის კოალიციის ლიდერი და კიდე გამომდინარე მაქვს სრული უფლება აქვს ამის. და გარდა მაგისა, ვეთანხმები ყველა იმ განაცხადებას, რასაც პრემიერი მიიღებს, მიუხედავად იმისა, ჩვენთვის მკვნეული იქნება თუ არა. მართველი გუნდის წარმომადგენლები დღეს მედიასთან საუბარში აღნიშნავდნენ, რომ ისინი სრულიად ეთანხმებიან პრემიერის მიერ გავრცელებული განცხადების შინაარს. ქართული ოცნების წევრებს მიაჩნიათ, რომ ყველა საკითხი, რომელიც შესაძლოა კოალიციის შიგნით ყოფ პარტიებში იწოვდეს აზრთა სხვადასხვაობას, უნდა იქნეს განხილული გუნდის შიგნით და ის არ უნდა გახდეს საზოგადოების განსჯის საგანი ზედმეტად, რაც არათუ კოალიციას, არამედ ქვეყანას აზიანებს. შესაბამისად, როგორც მართველი გუნდის ერთ-ერთმა წარმომადგენელმა აღნიშნა, მნიშვნელოვანია, რომ კოალიციაში შემავალმა ყველა პოლიტიკური პარტიის წარმომადგენელმა ყურად იყოს პრემიერის მიერ გაკეთებული განცხადებები და ის მთავარი გზავნილები სწორად იქნა სახმული გუნდის შიგნით პირველ რიგში. მიუხედავად იმისა, რომ იყო გარკვეულწილად შეთანხმება, რომ ნუ გადავზრდით ამ, ასე ვთქვათ, გაუგებრობებს, რომელიც იყო წამოსული როგორც ერთი, ისე მეორე მხრიდან რაღაც უფრო სერიოზულ წინააღმდეგობაში, გუშინ წინ, ასე ვთქვათ, ჩემი თვალსაზრისით უფრო, ასე ვთქვათ,
უარესი განცხადებები გაკეთდა, ვიდრე გაკეთდა თავიდან. ყველა ჩვენ ნახსოვდეს, რომ არც ერთი პოლიტიკური მიმართულება, სტრატეგიული მიმართულება, რომელიც სახელმწიფოს გააჩნია, არ არის ვერმეს მიერ პრივატიზირებული. აქ ქვეყანას გააჩნია ძალიან მწყობრი საგარეო კურსი, ყველა მიმართულები და ნებისმიერი ინტერპრეტაცია ან გადაჭარბებები, ეს არ ემსახურება ქვეყნის სტაბილურობას. პრემიერის მოწოდებას უნდა ყური დაუგდოს ყველა, ის არის კოალიციის ლიდერი და თუ ამ შეთანხმებას ვინმე არ დაიცავს, ბუნებრივი ამას შესაძლოა გარკვეული ზომების მიღება დაჭირდეს, მაგრამ მე იმედი მაქვს, რომ ყველაფერი კონსენსუსით შედგება და ყველა გააცნობიერებს, რომ საჯარო ინტერესი, ქვეყნის ინტერესი არის ყველაზე მაღლა მდგომი. არ უნდა შედგებოდეს კოალიცია, ну, ერთის ხრივ რაღაც არილი რასისგან, ცისფერსის ხლიანებისგან, მეორეს ხრივ პლებეებისგან, მესამეს ხრივ მონებისგან, უნდა იყოს თანაბარი სუბიექტების, როგორც პიროვნებები მოყავს ხედელობაში, ასევე პოლიტიკური ჯგუფები. მე ვერ ხედავ აუცილებლობას საერთოდ კოალიციურად არჩევნებში მონაწილეობის. არჩევნებამდე კოალიცია არ დაიშლება, მე მგონია. ვერავითარ მაგ საშრობას ვერ ხედავ, როგორი იქნება საარჩევნო ბლოკი, ამას გადაწყვეტენ ის პარტიები, რომლებიც გაერთიანდებიან, რომლებიც შეიძლება დღეს არიან კოალიციაში, შეიძლება მერე იყონ. პრემიერის მიერ გამოქვეყნებული განცხადება ოპოზიციის წარმომადგენლების შეფასებების მთავარი თემა გახდა. დღეს ოპოზიციაში უფრო დრამატულ პროგნოზებს აკეთებენ და აღნიშნავენ, რომ ის, რომ პრემიერი იწულებული გახდა საჯარო მიმართვა გაეკეთებინა, ეს მიანიშნებს იმას, რომ კოალიციაში არის სერიოზული პრობლემები და არ გამოირიცხება, რომ თავად კოალიცია დაიშალოს. ასეთია შეფასებები, რომელსაც ოპოზიციის წარმომადგენლები დღეს აკეთებდნენ და მიუთითებდნენ კიდევ ერთ საკითხს, რომ იგივე თუნდაც თავდაცვის მინისტრის მიერ გაკეთებულმა განცხადებებმა სატელევიზიო ეთერით შექმნა იმის რისკი, რომ ჯარი აღმოჩნდეს პოლიციაში. რა მნიშვნელობა აქვს, ვინ დატოქსა და კედელთან და კუთხეში ვინ დააყენა? თქვენთვის საინტერესოა? საერთოდ არ მაინტერესებს ეს. იმის მაგალითად, რომ თავრობა მისაუბროს ყოველდღიურად იმ პრობლემების მოგვარებაზე, რომელიც არის ჩვენ ქვეყანაში, ისინი საუბრობენ იქ კულუარებში, ვინ უფრო გაძლიერდება თუ ვინ უფრო შესუსტდება. ეს არის ახალ მცდელობა პრემიერის მხრიდან, როგორც კოალიციის ლიდერის, შეინარჩუნოს ერთიანობა. მე ვფიქრობ, რომ ეს არ გამოვა, იმიტომ რომ კოალიციის წევრები ერთმანეთს პიროვნულათაც და იდეოლოგიურათაც უპირისპირდებიან და ამაზე ჩვენ არაერთი განცხადება გაგვეკეთებია, ამიტომ მე დარწმუნებული ვარ, რომ სერიოზული ცვლილებები მოხდება კოალიციაში. ერთი რამეში ღრმად ვარ დარწმუნებული, რომ კოალიციიდან გამოსული ნებისმიერი პარტია, გარდა ქართული ოცნებისა, ძალიან გაუჭირდება ბარიერის რო გადალახოს. ამიტომ გამომდინარე, ინტერესი კოალიციის შემოული პოლიტიკურ ძალების იქნება, რომ დარჩნენ კოალიციის შიგნით იმ პარტიებს, რომლებსაც აქვს სურვილი შემდგომ საპარლამენტო არჩევნებში რაღაცა შედეგი ჰქონდეთ ქართულ ოცნებასთან ერთად. ის ცდილობს, რომ საკუთარ სახლში, საკუთარ კოალიციაში წესრიგი დაამყაროს, ერთმანეთთან დაპირისპირებული ესეთი ერთმანეთთან მოჩხუბარი მართველი კოალიცია ვერ გაერთიანებს ჩვენს ქვეყანას. ჯარი უნდა იყოს აბსოლუტურად დეპოლიტიზირებული და პოლიტიკური რყევები არ უნდა ეხებოდეს შეერაღებულ ძალებს. ეს არის ის თავარი პოლიტიკური შეფასებები, რომელიც კეთდებოდა მთელი დღის განმავლობაში. ამ შეფასებებიდან უკვე ამ წუთებში, დაახლოებით 20 წუთში ველოდებით მთავრობის კანცელარიაში რესპუბლიკური პარტიის წარმომადგენლებს, პარლამენტის თავმჯდომარე, თავდაცვის მინისტრი, რესპუბლიკური პარტიის ლიდერი და საპარლამენტო ფრაქცია რესპუბლიკელების ლიდერი იქნებიან დღეს პრემიერის სტუმრები, რომლებიც დახურულ ფორმატში გამართავენ შეხვედრას. შეხვედრის დასრულების შემდეგ სავარაუდოდ რესპუბლიკელები გააკეთებენ განცხადებას და მედია სწორედ ეს საინტერესებს, თუ რით დასრულდება დღევანდელი შეხვედრა და რის სათქმელად მოდიან თავრობის კანცელარიაში რესპუბლიკელები. იქიდან გამომდინარე, რომ როგორც აღნიშნეთ, დღევანდელი შეხვედრა სწორედ მათი ინიციატივით იმართება. გმადლობ. მიშა ფეიგრიშვილი კანცელარიაში რჩება და იქ განაგრძობს ადგილზე მუშაობას და ჩვენ მას მოგვიანებით დავუბრუნდებით. პრემიერის განცხადებას კი შეფასება მოჰყვა ექსპერტულ წრეებში. ანალიტიკოსები გიორგი კვერიკაშვილის მიმართვას დაგვიანებულს უწოდებენ, რადგან რესპუბლიკური პარტიისა და მრეწველთა პარტიის ლიდერებს შორის საჯარო ურთიერთბრალდებები დიდი ხანია გრძელდება. 2030-ის რესპონდენტთა მოსაზრებებს პირდაპირ ეთერში უკვე ანა ბროლაძე გაგაცნობთ. ანა, იზიარებენ თუ არა ექსპერტები გიორგი კვერიკაშვილის შენიშვნებს თანაგუნდელების მიმართ და რა გზავნილები დაინახეს პრემიერის საჯარო განცხადებაში?
საღამომშვიდობისა ანალიტიკოსები ამბობენ, რომ გიორგი კვირიკაშვილმა ორივე მხარეს თამაშის წესების დაცვისკენ მიუთითა. ჩვენი რესპონდენტების თქმით, დღეს მათ წაიკითხეს ლიდერის განცხადება, თუ როგორ ხედავს ის მომავალს. პოლიტიკოსები ამბობენ, რომ მთავრობის ხელმძღვანელი ცდილობს შექმნას სივრცე, სადაც დაძაბულობას ადგილი არ ექნება, რადგან ასეთი სიტუაცია და საჯარო გარჩევები ყველაზე მეტად კოალიციას აზარალებს. რაც შეეხება გიორგი კვირიკაშვილის განცხადების იმ ნაწილს, რომ თუ გუნდის წევრებს შორის დაპირისპირება გუნჩივი არ მოგვარდება, ის განახორციელებს ცვლილებებს, პოლიტოლოგები სცენარის რადიკალურ განვითარების პერსპექტივას ვერ ხედავენ. წესრიგი უნდა და იყოს და რაღაც თამაშის წესები თავად კოალიციაში, სწორია და აბსოლუტურად ვეთანხმები, მეტყვი რომ სხვაგვარად იქნება ძალიან ცუდი. უპირველეს ყოვლისა კოალიციისთვის და შემდეგ ქვეყნისთვის. მინისტრი უპირველეს ყოვლისა ეს არის მთავრობის წევრი და რა თქმა უნდა გამოხატავდეს ამ მთავრობის პოზიციებს, სადაც არ უნდა გამოდიოდეს და როგორც არ უნდა გამოდიოდეს და ჯდებოდეს იმ გადაწყვეტილებებში, რასაც მთლიანად მთავრობა განსაკუთრებით საპარლამენტო მმართველობის პერიოდში. წინ სამოცდაათი თემები, რომელსაც აზრი არ შეხებია, მაგალითად თობაძესთან სტალინი გაიხსენა, სტალინის თემა, ხედაშელთან ჯარისკაცების პოლიტიკაში ჩართვის თემა, ისე რომ მწარე თემები სამოწია და აგრძნობინა, რომ ეს მისი სამშვიდობო, ასე ვთქვათ, პოლიტიკა და პროცესი არ არის გულუპრყვილობის შედეგი, რომ მას მკაფი ოპოზიცია აქვს ორივეს მიმართ, უბრალოდ მიაჩნია, რომ მშვიდობიანად უნდა მოგვარდეს. ეს განცხადება პრემიერისა იყო გარკვეულად თავისი წონის წარმოჩენის საშუალება, თუმცა მას შეგახსენებთ, მას არ დაუკონკრეტებია, რა ტიპის გადაწყვეტილება შეიძლება იყოს სამთავრობო, კოალიციური თუ სხვა თუ სხვა. ასე რომ ეს ხაზგასმა იყო თავის როლზე. პრემიერის განცხადება შეგახსენებთ, რომ ეს გუნდი მას შეინარჩუნა დროებით. ასე რომ საკადრო გადაწყვეტილებებში ამ საკითხის წარმოჩენა, მე არ ვფიქრობ, რომ სწორი იყოს. საკადრო გადაწყვეტილებები იქნება, მაგრამ არა ამის გამო. პრემიერ მინისტრის ძალზე მნიშვნელოვანი პარადიგმა, რომელიც მან შემოიტანა ქართულ პოლიტიკაში, გახლავთ ის, რომ უნდა შეიქმნას დიალოგის სივრცე. ეს კონფრონტაციული რეჟიმი ჩვენი პოლიტიკური ცხოვრებისა როგორმე უნდა ჩათავდეს, ამ შემთხვევაში ამით ზარალობს სახელმწიფოებრივი ცხოვრება, ჩვენი სახელმწიფოებრივი ცხოვრება. პრემიერმა დააბალანსა თავისი განცხადება, მე ამას ვიტყვი ამაზე. თორემ მისი გაღიზიანება ფიქრობ, რომ უპირატესად გამოიწვია ბატონი გოგის განცხადებებმა. მე ხიდაშელის რეაქციებს დაუგდეყური და ის ასე თუ ისე გაწონასწორებული ამა თუ იმ ხარისხით. ეს გაფრთხილებას უფრო გავდა და რა თქმა უნდა ის პირველი პირია და ის მის ინტერესებშია, რომ ეს ყველაფერი რაც კოალიციის შიგნით ხდება არ გამოვიდეს, საჯარო არ გახდეს, თუმცა ამ ორმა მხარემ ვერ მოახერხა ის, რომ კოალიციის შიგნით მოეგვარებია ეს ყველაფერი. ქართულოსნებას ალბათ კრიზისი აქვს, არ არის დასამალი, სერიოზული პრობლემა ქონათ მათ ადრეც ურთიერთქმედების, იმიტომ ხშირად იყო სხვადასხვა განცხადებები სხვადასხვა პოლიტიკური პირებისგან ამ კოალიციიდან, ამიტომ ეს ალბათ მაგ პროცესის გაგრძელება უფროა. არჩევნები უკვე კარზია მომდგარი, საარჩევნო სიების ჩამოყალიბება უნდა მოხდეს და ეს პროცესი ალბათ უფრო გამწვავდება. ექსპერტებმა ჩვენთან საუბრისას გაიხსენეს რამდენიმე დღის წინ თავრობის ხდომაზე გაკეთებული განცხადება, სადაც გიორგი კვირიკაშვილმა თინა ხიდაშელს საჯარო მხარდაჭერა გამოუცხადა და თქვა, რომ თავდაცვის მინისტრზე თავდასხმა მიუღებელია. ანალიტიკოსები ამბობენ, რომ ამ მხარდაჭერამ თინა ხიდაშელი გაათამამა და მის მზედმეტმა აქტიურობამ გამოიწვია ის, რომ უკვე დღევანდელ განცხადებებში პრემიერმა მასაც შეახსენა, რომ პირველ რიგში მინისტრია და შემდეგ პარტიული პირი და რომ ჯარის პოლიტიზება დაუშვებელია. 20-30-ის რესპონდენტები ამბობენ, რომ აუცილებელია როგორც რესპუბლიკელების, ისე მრეწველების დაბალანსება. ხელისუფლებამ უნდა მოახერხოს, რომ სახელმწიფოს ინტერესებში ჩააყენოს როგორც ერთი პარტია, ასევე მეორე. არასდროს არცერთ ქვეყანაში და არცერთ ვითარებაში კარგი არაფერი მოუტანია თავდაცვის უწყების ჯარის პოლიტიკურ მოთამაშედ გამოყენების მცდელობას. ამავდროულად არანაკლები მნიშვნელობის არის ქვეყნის უსაფრთხოებისთვის, ქვეყნის საერთაშორისო პრესტიჟისთვის, რომ ერთხელ და სამუდამოდ დაესვას წერტილი მართველ კოალიციაში ანტიდასავლური მინარევების ბოგინს. პრემიერის განცხადებამ კიდევ ერთხელ დაადასტურა, რომ საკმაოდ ეკლექტური პოლიტიკური გუნდი არის ქართული ოცნება და მიუხედავად ხელისუფლებაში ყოფნის რამოდენიმე წლისა, მათ ვერ მოახერხეს პირველ რიგში შიგნით კონსენსუსის შემუშავება ძირითად პრინციპულ სტრატეგიულ საკითხებზე და აქედან გამომდინარე მათ მომავალში გაუჭირდებათ, რომ იყოს ის მთავრობა, რომელიც მთლიანად სახელმწიფოში ააშენებს კონსენსუს ფუნდამენტურ სტრატეგიულ საკითხებზე, რომელიც ეხება ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოებას, ჩვენი ქვეყნის საგარეო პოლიტიკას.
Analitikosები ამბობენ, რომ პრემიერის განცხადება დროული და შეიძლება ცოტა დაგვიანებულიც კი არა, რადგან სატელევიზიო ურთიერთბრალდებებმა შიდა სამზარეულო საჯარო გახადა და ოცნების იმიჯი დააზიანა. Გმადლობთ პირდაპირ ეთერში ანალიტიკოსთა შეფასებები ანა ბროლაძემ გაგაცნოთ. Депутат Გოგი თოფაძესა და თავდაცვის მინისტრ თინა ხიდაშელ შორის საჯარო დაპირისპირება ერთი თვის წინ დაიწყო. ამ ხნის განმავლობაში დაპირისპირებული მხარები ერთმანეთს აგაზეთო და სატელევიზიო ინტერვიუებით ესაუბრებოდნენ. Იყო მკვეთრი კრიტიკა და ურთიერთბრალდებები. თამარ ციკლაურმა გაიხსენა დეტალები. ქართველი ხალხი თქვენ დაუნებს შეადარეთ 2016 წლის 3 თებერვალი დღე როდესაც პარლამენტში საქართველოს პრეზიდენტს უსმენდნენ ამ დღის შემდეგ ერთი თვე გავიდა და ქვეყნის პოლიტიკურ ცხოვრებაში ყველაზე მეტი განხილვა არა პრეზიდენტის ყოველწლიურ მოხსენებას არამედ გოგი თოფაძის ამ განცხადების შემდეგ დაწყებულ პროცესებს მოხვა დეპუტატის განცხადებამ პრეზიდენტი გააოცა თავად გოგი თოფაძის პარლამენტში ყოფნამ კი თავდაცვის მინისტრი შემართლა გითხრათ, მე მგონია რომ ის უკვე აღარ იყო პარლამენტის წევრი. თავდაცვის მინისტრის ამ განცხადებაზე გოგი თოფაძის პასუხმა რამდენიმე დღით დააგვიანა, თუმცა მალევე მხარეებს შორის განცხადებებმა ტელეეკრანებიდან პრესის ფურცლებზე გადაინაცვლა და ერთ-ერთ საგაზეთო ინტერვიუში თოფაძის კრიტიკული განცხადება ახლა უკვე თინა ხიდაშელის მისამართით გამოჩნდა. Სწორედ ამ ინტერვიუდან იწყება მრეწველებსა და რესპუბლიკელებს შორის ღია დაპირისპირება. გაზეთ საქართველოს და მსოფლიოსთან ინტერვიუში თოფაძემ თავდაცვის მინისტრი საგარეჯოს არჩევნებში კანონდარღვევით ჩარევაში დაადანაშაულა და თქვა, რომ თინა ხიდაშელმა მინისტრის კაბინეტის ნაცვლად დაკითხვებზე უნდა იაროს. ამ საგაზეთო ინტერვიუს თოფაძის სატელევიზიო ბრალდებებიც მოხვა. მე მოგიტანეთ, თუ გნებავთ იმ 525 კაცის სია, რომელიც იყო ჩამოყვანილი საქართველოს ყველა რეგიონებიდან. ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი, ეს იმიჯის დაგდება იყო ჩვენი, რომ ესეთი თავხედური ნაბიჯი გადადგა თავდაცვის მინისტრმა. მართველი კოალიციის წევრის მიერ საკუთარი გუნდის მინისტრის არჩევნების გაყალბებაში და დანაშაულება საპასუხო რეაქცია მოხვა არა მხოლოდ საკანონმდებლო ორგანოში, არამედ მთავრობაშიც. დეპუტატს მსგავსი განცხადებებისგან თავის შეკავებისკენ პრემიერ-მინისტრმაც მოუწოდა. მინდა გამოვეხმაურო თავდაცვის მინისტრის მიმართ ბრალდებებს, ეს არის აბსოლუტურად მიუღებელი. ეს ჩირკს ცხებს არაერთ პარტიას, არამედ მთლიან მთავრობას აბსოლუტურად ყველანაირი საფუძვლის გარეშე. მეწველების ადგილი არის კოალიციაში, ბატონი გოგის ადგილი არ არის არც მეწველებში და არც კოალიციაში, შესაძ ჩემი პირადი აზრი. Процеси ამ განცხადებებით არ დასრულებულა. გოგი თოფაძის ბრალდებების ადრესატთა რიცხვი მოგვიანებით კიდევ უფრო გაიზარდა. მრეწველების ლიდერმა მას შემდეგ, რაც ძმები ბერძენიშვილები საქართველოს დაუნდობელ ინტერში ადარა, მათ წარსულიც გაუხსენა. არ დააყოვნა ბერძენიშვილების პასუხმაც. ესენი ისე ძულ საქართველოს მოსახლეობას. მურმაყრურო იყო ესე არძულად, როგორც ესენი ძულ. Я ვარ დარწმუნებული, გოგი თოფაძე მიწოდეს, რომელ საუკუნეში იყო მურმაყრუ და რას აკეთებდა. მას ამ მიმართულებით და ბევრი სხვა მიმართულებით სიტყვა გაექცა. განცხადებებისა და კოალიციის შიგნით ორ პოლიტიკურ ძალას შორის დაპირისპირების სააშკარაოზე გამოტანის შემდეგ თითქმის ერთი კვირის განმავლობაში გოგი თოფაძე საკუთარ კაბინეტში შესვლა ჟურნალისტების თანხლებით უწევდა. თუმცა არც ლიფცსა და კაბინეტში თოფაძეს ხიდაშელზე განცხადებები აღარ გაუკეთებია. თოფაძის ბრალდებებს არ პასუხობდა თინა ხიდაშელიც. ჩაწერაზე არავის ვერ. დე რაგინეთ ეგრე? პოლიცია გამოვიდა ხო? მე ამ თემაზე არ ვაკეთებ კომენტარს ეხლა 100000 შე რომ მკითხავთ 100000 შე რომ იგივე პასუხს გავწევთ. ასე მხოლოდ რამდენიმე დღე გაგრძელდა. მოგვიანებით ხიდაშელმა თოფაძეზე მის მიმართ გაკეთებულ ბრალდებებზე, ამ პროცესში ქართული ჯარის იმიჯზე და პოლიტიკურ დაპირისპირებაზე ჯერ ერთ ტელევიზიაში, შემდეგ კი მეორეში ფრცლად ისაუბრა. ორივე შემთხვევაში ხიდაშელმა თქვა, რომ თოფაძის მიერ მისი მისამართით გაკეთებული განცხადებები არა მხოლოდ მისი პიროვნების შეურაცხყოფა. დიახ, ეს არის კამპანიური მოქმედება. დიახ, ამის უკან დგანან ძალები, ოღონდ ეს ძალები კოალიციაში არ უნდა ვეძებოთ. ეს ძალები ჩვენს მეზობელ ქვეყანაში უნდა ვეძებოთ. ეს ძალები იმ კამპანიაში უნდა ვეძებოთ, რომელიც ქვეყანაში გააქტიურებულია. ეს არის იმთავრობის წინააღმდეგ კამპანია, რომელიც წევრიც არის თინა ხიდაშელი და რომელსაც აქვს ძალიან კეთრად გამოხატული ორიენტაცია, ძალიან კეთრად გამოხატული დასავლური ვექტორი. დაპირისპირების მთავარ თემაზე კი საგარეჯოს არჩევნების შესაძლო გაყალბების ფაქტზე მთავარ პროკურატურაში გამოძიება თანამდებობის ბოროტად გამოყენების მუხლით უკვე დაწყებულია. საქართველოს ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის ანგარიში, რატომ მიიჩნევა საქართველოს საერთაშორისო ნარკოტრანზიტის დერეფნა და აქვს თუ არა ქვეყანას ნარკოტრანზიტთან ბრძოლის სტრატეგიული გეგმა და უმკლავდება თუ არა სახელმწიფო საერთაშორისო ანტინარკოტიკული პოლიტიკის გამოწვევებს. გენოსი ყმაშვილი გიამბობთ.
2015 წელს აეროპორტსა და სახმელეთო საზღვარგამშვებ პუნქტებზე ამოღებული ნარკოტიკი აჩვენებს, რომ საქართველო გახდა სიცოცხლის უნარიანი სავაჭრო დერეფანი საერთაშორისო კრიმინალური ორგანიზაციებისთვის. ეს ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის 2016 წელს ანგარიშია. ის ნარკოტიკებზე კონტროლის სტრატეგიას ეხება და მის ერთავში საქართველოს არის ნახსენები. დოკუმენტში აღნიშნულია, რომ 2014-2015 წლებში რეკორდული რაოდენობის ნარკოტიკების ამოღება შეძლეს ქართველმა სამართალდამცველებმა. მათ შორის თხევადი ჰეროინის, კოკაინისა და ამფეტამინის. ამის მიზეზად კი სახელმწიფო დეპარტამენტის შეფასებით საქართველოს ანტინარკოტიკული სახელმწიფო სტრატეგიის სამოქმედო გეგმა სახელდება. ერთი თვე და ორი თვის წინ არ დაწყებულა ეს ყველაფერი დაიწყო რამდენიმე წლის წინ, როცა გადავწყვიტეთ, რომ სერიოზულად მოკიდებოდით ნარკოტრანზიტის ნარკოტრანზიტებთან ბრძოლას, იმიტომ რომ თუ არ არის, თუ ვერ ხედავთ, არ ნიშნავს, რომ არ არსებობს. ამ პრინციპიდან გამომდინარე, ჩვენ სერიოზულად მოეკიდეთ და შედეგმაც არ დააყოვნა. ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის დასკვნაში მოყვანილი მაგალითების მიუხედავად, საპარლამენტო უმცირესობის წევრთა ნაწილი მიიჩნევს, რომ განსაკუთრებით დიდი რაოდენობის ნარკოტიკების ამოღება არ ხდება. უმრავლესობა კი აცხადებს, რომ ანტინარკოტიკული პოლიტიკა გამკაცრებულია, რაც წინა ხელისუფლების დროს არ ხდებოდა. წინა პერიოდებში ასეთი დიდი ოდენობით ნარკოტიკის ამოღებას ნამდვილად არ ახდენდნენ თქვათ მაშინდელი სამართალდამცველები. მე დღეს ვერ ვხედავ იმას, რომ რაღაცა მსხვილი პარტიების ამოღება ხდება, არადა თანამედროვე მიდგომა ის კი არ არის, რომ ყველას დიონ ყველა მოყვარებელ ქუჩაში. თავი არის, რომ დიდი პარტიები ამოიღონ და ხელი შეუშალონ მიწოდებას ბაზარზე ამ ნარკოტიკებს. სახელმწიფო დეპარტამენტის წლევანდელ დასკვნაში ნათქვამია, რომ საქართველოში 50,000 ნარკომომხმარებელია. 2006 წელს გაეროს მიერ ნარკოტიკების შესახებ მიღებულ საერთაშორისო კონვენციებში კი ეწერა, რომ ოფიციალური მონაცემებით ჩვენს ქვეყანაში ნარკოტიკებს 275,000 ადამიანი მოიხმარდა. საკმაოდ მძიმე იყო ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის 2010 და 2011 წლებში გამოქვეყნებული ანგარიშები, რომლის მიხედვითაც ერთი წლის განმავლობაში საქართველოს გავლილი სატვირთო მანქანებიდან 7-დან 8 ტონამდე ნარკოტიკული ნივთიერებები ამოიღეს. პოზიტიური დასკვნაა და რატო? პირველად არის, რომ დასკვნაში, რომელსაც აგვიღამებს, ასეთი სერიოზული დაწესებულება არ არის მოხსენიებული შემდეგი რამ. კერძოდ, ის რომ მაგალითად თურქეთში, მაგალითად უკრაინაში, მაგალითად ესტონეთში, როგორც ხდებოდა წინა წლებში, არ დააკავეს საქართველოზე გავლილი ტვირთი. ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის 2016 წლის ანგარიშში მოხდა 2015 წლის განმავლობაში საქართველოს სამართალდამცველების მიერ ამოღებული 37 კილოგრამი კოკაინი. 90-იანი წლებიდან მოყოლებული მიიჩნევა, რომ საერთაშორისო ნარკოკარტელები საქართველოს გამოყენებას ძირითადად ჰეროინის ტრანზიტისთვის ცდილობენ. ამიტომ ამ დერეფანში კოკაინის გამოჩენას ექსპერტთა ნაწილი გარკვეულ სიმპტომადაც მიიჩნევს. ნარკოტრაფიკი კიორები არ ჩერდებიან, ეძებენ ახალ გზებს და მათ შორის ერთ-ერთი გზა, მათთვის ახალი გზა არის საქართველო. საქართველოში მოხმარება კოკაინის არის უმნიშვნელო იმ სიზვირის გამო, უფრო ჰეროინის, მაგრამ ტრანზიტის გზა შესაძლებელი გავიდეს საქართველოს. ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტი ანგარიშს ყოველ წელს აქვეყნებს. ქართველ ექსპერტთა ნაწილი კი მიიჩნევს, რომ სწორედ მსგავსი ორგანიზაციების შეფასებები განაპირობებს დასავლური პოლიტიკური ელიტის განწყობებს საქართველოს მიმართ. კურორტზე, სადაც ყველაზე უხვნალექიანი ზამთარიც, ტურისტები პირველად ავიდნენ და გზა გაკვალეს. ბახმარო, რომლის სეზონიც მხოლოდ 2 თვეს გრძელდება, შესაძლოა სამთო სათხილამურო კურორტად გადაიქცეს. პრემიერმა ამის შესახებ რამდენიმე დღის წინ ისაუბრა, თუმცა ვიდრე ბახმარო სამთო სათხილამურო კურორტად გარდაისახება, როგორია ბახმარო ზამთარში, სადაც თოვლის სიმაღლე 4 მეტრს აღწევს და რა პრობლემების წინაშე დგას კურორტი სოფეშ ღენტისა და მანუჩარ გურგენიძის რეპორტაჟიდან შეიტყობთ. ახლა ზღვის დონიდან 2050 მეტრზე ვიმყოფები. გაგიკვირდებათ და კურორტ ბახმაროში, სადაც ერთი ულამაზესი სანახაობა დაგვდა. 4 მეტრიანი თოვლი მხოლოდ ბახმაროს შესასვლელთანაა. ამ ნაწილის გადალახვა ყველაზე მეტად გართულდა და მედიატურის მონაწილეებს მისი გავლა ფეხით მოგვიხდა. მანამდე კი ჟურნალისტებმა 15 კილომეტრი 7 საათში ტრაქტორზე შებმული ხელნაკეთი გიგანტური მარხილით გავიარეთ.
Zamtris Bakhmaros pirvel turistebs danishnulebis adgilze tovlis safari 2 metri dakhvda. Ukatsrieli Bakhmaros kotejebi ki tovlshia chapluli, sadats arts tsqali, arts kanalizatsiis sistema, elektroenergia da arts satelefono kseli funktsionireps. Realurat sheizleba ro ak zamtarshits mokherxtes turistebis amuslo tu moeqoba infrastruktura ikneba elektroenergia moetsregebuli tsqalgaqvaniloba interneti tundats an is elementaruli pirobebi rats aris saciro imistvis rom turistebma შეძლონ აქ დარჩენა. შესანიშნავი ადგილი არის, ძალიან კარგი ჰაერია. Bakhmaros პრობლემებს კარგად იცნობს თამაზანთიძეც, რომელიც წლებია Bakhmaroshi ყველა სეზონზე კოტეჯებს ულის. გულიწყდება, რომ ადამიანები ამ ულამაზესი და უნიკალური ჰაერის მქონე კურორტზე არ ადიან, იმის გამო, რომ კომუნიკაციის პრობლემები საფხულშიც კი მოუგვარებელია. Რო ამოვიდა ადამიანი და ვერ მოისარგებლა დენი როგორც მას უნდა ისე და ფშუტავს ეს შუქი და რაზნელი ტელევიზორს ვერ უყურებ ნორმალურად რაღაცა. იძულებული გახდა და წავიდა სხვა კურორტებზე წავალო რა მინდა ახავო და თუ ეს საქმე მოწესრიგდება აქ ძალიან კარგად იქნება საქმე. ინფრასტრუქტურული სამუშაოების ჩასატარებლად ადგილობრივ ხელისუფლებას საკმარისი ფინანსები არ აქვს, თუმცა აქვს სურვილი Bakhmaro არა მხოლოდ საზაფხულო, არამედ სამთო სათხილამურო კურორტიც გახდეს, რომელიც გვიან შემოდგომასა და ადრე გაზაფხულზე სხვა სამთო კურორტებს სერიოზულ კონკურენციას გაუწევს. Bakhmaros უბრალოდ არ გააჩნია ზამთრის ცხოვრების გამოცდილება რა. განსხვავებით საქართველოს სხვა სათხილამურო კურორტებისგან შედარებით, Bakhmaros აი თვითონ შედავთ, საჭიროება ხელოვნური გათოვლიანება, საკმაოდ დიდია თოვლის საფარი, 6 თვის განმავლობაში შეიძლება Bakhmaroshi რეალი ტურისტების მიღება და ადამიანებმა დაისვენონ რა. 10-12000 დამსვენებელი ფაქტიურად სტაბილურად ყავს Bakhmaros. თუ კი განვითარდება მის ინფრასტრუქტურა, გაცილებით მოიმატებს დამსვენებელი. ნოემბერში Bakhmaroshi თოვლიან, ნოემბერი დეკემბერი ეს არის გვიანი შემოდგომა, როცა უჭირს ჩვენს დანარჩენ კურორტებს თოვლის თვალსაზრისით და ასევე გაზაფხული. ასე ვფიქრობ, ამ ნიშის დაჭერა Bakhmaros შეუძლია, რომ იყოს გვიანი შემოდგომის და ადრეული გაზაფხულის ერთ-ერთი წარმატებული სამთო კურორტი. Kurort Bakhmaros განვითარების სურვილი პრემიერმა გამოთქვა და სპეციალური კომისია შეიქმნა, რომელიც უნიკალური სამკურნალო თვისებების მქონე კურორტის განვითარების გეგმაზე იმუშავებს. ვიდრე ტერიტორიაზე სასრიალო ტრასები და მოთხილამურეები გამოჩნდებიან, მედიატურის წევრებმა თოვლი და ტრასა შიშველი ხელებით გამოსცადეს. ახლა რეკლამის შემდეგ ბოლო ინფორმაცია მთავრობის კანცელარიიდან პრემიერ-მინისტრისა და რესპუბლიკური პარტიის წარმომადგენლების დახურული შეხვედრის დეტალები და საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერების პოზიცია 2030-ში დაგველოდით. Ოციოცდაათი პირდაპირ ეთერში ბრუნდება. ამ წუთებში მთავრობის კანცელარიაში პრემიერ-მინისტრისა და რესპუბლიკური პარტიის ლიდერების შეხვედრა უნდა დაიწყოს. მთავრობის ადმინისტრაციაში მუშაობენ 2030-ის გადამღები ჯგუფები და ბოლო ინფორმაციას გადაცემის მსვლელობისას მოგაწვლით, მანამდე კი რაზე მიანიშნა პრემიერმა კოალიციის წევრებს საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერი ზვიად კვაჭანტირაძე უპასუხებს ჩვენ შეკითხვებს. ბატონო ზვიად, მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა, რომ დაგვითმედრო. ბატონო ზვიად, ამ წუთებში მთავრობის კანცელარიაში პრემიერ-მინისტრისა და რესპუბლიკური პარტიის წევრების შეხვედრა იწყება, რომ მოსაც თავდაცვის მინისტრიც დაესრება. როგორ ფიქრობთ, რა შედეგი დასრულდება შეხვედრა? მე გამოუსწორებელი ოპტიმისტი ვარ და ვფიქრობ ყველა შეკითხვებს, რომლებიც გააჩნია როგორც პატო პრემიერ-მინისტრს, ასევე ჩვენს რესპუბლიკელ კოლეგებს, ამ შეხვედრაზე დღეს პასუხი გაეცემა. მივესალმები ამ შეხვედრას და გულწრფელად უსურვებ ამ შეხვედრის მონაწილეებს სასურველ შედეგის მიღწევას. ბატონო ზვიად, კოალიციის ლიდერის განცხადებას როგორ აფასებთ, როგორ შეაფასებთ? საინტერესოა, რამდენად დროული იყო გიორგი კვირიკაშვილის რეაგირება? აბსოლუტურად ვემხრობი, რა თქმა უნდა, და თქვენც იცით, რომ ამ დღეებში ჩვენ შიგნით კოალიციაში რა განცხადებებიც გაგვიკეთებია. გულისხმობ ჩემს განცხადებებს, ფრაქცია ქართული ოცნების ლიდერის განცხადებას, აბსოლუტურ თანხმედრაში მოდის იმ განცხადებასთან, რომელიც ბატონმა გიორგი კვირიკაშვილმა გააკეთა. ჩვენ მივესალმებით ამ განცხადებას და ვიზიარებთ მას მთლიანად და მიგვაჩნია, რომ მთავარი რაზეც პრემიერ-მინისტრა მოგვიწოდა ჩვენ კოალიციის შიგნით, ეს არის, რომ შევინარჩუნოთ სიმშვიდე და ყველა შეკითხვაზე პასუხები ვეძებოთ კოალიციის შიდა ფორმატში და რაც შეიძლება ნაკლებად ვიხმაუროთ კოალიციის გარეთ, მით უმეტეს რომ ყველა ვართ დარწმუნებული იმაში, რომ გადაუჭრელი პრობლემების წინაშე ჩვენ ნამდვილად არ ვდგევართ. ეხლა მართლაც არ აქვს მნიშვნელობა იმას,
ვინ ვის ადგინა პირველად გული თავისი ცხარე გამონათქვამებით. სამწუხაროდ ის მორატორიუმი, რომელზედაც ჩვენ საუბრობდით გუშინ წინ, ნაწილობრივ დაირღვა და ძალიან ბევრი ძალის ზემოქმედებითაც აქვს მცდელობას, რომ მცირე გაუგებრობიდან დაწყებული ეს დაპირისპირება უფრო სერიოზულ კონფლიქტში გადაიზარდოს, რასაც ჩვენ ნამდვილად არ დაუშვებთ და პრემიერ-მინისტრის, ჩვენი კოალიციის ლიდერის განცხადებაც სწორედ ამას ემსახურება და მან ხაზი გაუსვა ძალიან ერთმნიშვნელოვნად, ძალიან კაცრად და გადაწყვეტით იმას, რომ მისი მხრიდან იქნება ყველაფერი გაკეთებული იმისთვის, რომ შენარჩუნებული იქნეს ეს კოალიციური ერთობა და რომ მსგავსი გაუგებრობები, რომელიც ზიანს აყენებს არამხოლოდ კოალიციას, არამედ ჩვენი ქვეყნის ინტერესებს, რომელსაც შეაქვს გარკვეულწილად ნიჰილიზმი, გაუგებრობა, არამხოლოდ ქართული ოცნების მომხრეებში, არამედ მთლიანად ქართულ საზოგადოებრობაში, წერტილს დაუსვამთ ერთიანი ძალებით. ბატონო ზია, ჯერა ამის და მიმაჩნია ასევე, რომ ასეთივე შეხვედრა უნდა შედგეს, რა თქმა უნდა, მრეწველებთანაც. გიორგი კვირიკაშვილმა ჯარის პოლიტიზების მცდელობის გამო თავდაცვის მინისტრს უსაყვედურა. სად გამოჩნდა ჯარის პოლიტიზების მცდელობა და თქვათ დეპოლიტიზებული ჯარის პოლიტიკურ მოთამაშედ გამოყენება არის თუ არა თქვათ საფრთხის შემცველი ქვეყნის უსაფრთხოებისთვის? თქვენ თავად როგორ ფიქრობთ? ზოგადად პრემიერ-მინისტრმა ძალიან სწორი აქცენტები გააკეთა, რა თქმა უნდა. ნებისმიერი ექსპერტი დაადასტურებს, რომ მისი განცხადება არის ძალიან დაბალანსებული და მოწოდებული იქეთკენ, რომ შენარჩუნებული იყოს კოალიციური ერთობა. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ მალე გვიწევს არჩევნების ჩატარება და ახალ საარჩევნო ბლოკზე საუბარი ნებისმიერ შემთხვევაში მოგვიწევს კოალიციის შიგნით, მაგრამ ამ ეტაპზე თუ კი იქნება მსგავსი რღვევითი პროცესები, ეს არის ძალიან მავნებელი ჩვენი საზოგადოებისთვის. რაც შეეხება ჯარის პოლიტიზირების მცდელობას, რომელზედაც იყო საუბარი პრემიერ-მინისტრის განცხადებაში, ეს იყო აქცენტები გაკეთებული ჩემი აზრით არამხოლოდ თავდაცვის მინისტრის მისამართით, არამედ და არა აუცილებლად მხოლოდ თავდაცვის მინისტრის მისამართით, არამედ ყველა იმის მისამართით, ვინც ცდილობს, რომ აქცენტები გააკეთოს ჯარის რაღაც ცილობრივ მონაწილეობაში მთელ სამ გაუგებრობაში. თქვენ გახსოვთ, რომ საქმე ეხებოდა ბატონი გოგი თოფაძის მხრიდან წარმოთქულ პრეტენზიებს არჩევნებთან დაკავშირებით საგარეჯოში, სადაც დისლოცირებულმა საჯარისო ნაწილებმა მიიღეს მონაწილეობა. ჩვენი აზრით, მიუხედავად იმისა, რომ რა თქმა უნდა კვლავ მიმდინარეობს ძიება ამ საკითხთან დაკავშირებით, იცით, ახალხან პროკურატურამ დაადასტურა ეს. მიუხედავად ამისა, ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს უკვე არის გარდასული მოვლენა და მომავალში უნდა გავაკეთოთ ყველაფერი, რომ მსგავსი შეკითხვები საარჩევნო პროცესთან დაკავშირებით, მით უმეტეს საჯარისო ნაწილების გამოყენების მართებულობასთან, არამართებულობასთან, კანონიერებასთან თუ უკანონობასთან დაკავშირებით, საზოგადოებაში აღარ გაჩნდეს საერთოდ პოლიტიკურ სპექტრში, ისე როგორც არ უნდა გაუჩნდეთ ასეთი შეკითხვები ჩვენს უცხოელ პარტნიორებს და კოლეგებს, და ამით არ შეიძლება შეკითხვებიც კი გავაჩინოთ, არათუ რაიმე ჩრდილი მივაყენოთ ჩვენს ქვეყანაში მიმდინარე დემოკრატიული განვითარების პოლიტიკურ პროცესებს. ამას გარდა, რა თქმა უნდა, აქცენტები გაკეთებული იქნა იმაზე, რომ რა თქმა უნდა ჯარისკაცებს ვერავინ ვერ წართმევს ხმის მიცემის უფლებას. ეს არის გამორიცხული და ამაზე აქ საუბარი არ არის, მაგრამ მუდმივად არგუმენტირება და მუდმივად მოხსენიება, ასე ვთქვათ, ყველას გულისხმობ, როდესაც ამაზე ვსაუბრობ, საჯარისო ნაწილების და აპელირება იმაზე, რომ ჯარი არ უნდა ჩართოთ პოლიტიკურ პროცესებში, უკვე არის გარკვეულწილად მაინც ჯარის პოლიტიკურ პროცესებში თუ არა დებატებში ჩართულობის ირიბი მცდელობა. ამიტომ პრემიერ-მინისტრის განცხადებაც იყო ამ მხრივ ჩემი ღრმარწმენით და დაკვირვებით ძალიან ნიშანდობლივი, რომ მსგავსი რაღაცებისგან
ჩვენი ეროვნული ჯარი უნდა იყოს აბსოლუტურად დაზღვეული საომავოდ. კი უნდა იყოს აბსოლუტურად განზე დგომით პოლიტიკისგან. გასაგებია. ბატონო ზვიად, პრემიერ-მინისტრის გზავნილის ადრესატი. როგორ ფიქრობთ, თქვათ, მხოლოდ რესპუბლიკელები და იგივე მრეწველები არიან, თუ განცხადება, თქვათ, კოალიციაში შემავალ ყველა პოლიტიკურ სუბიექტს თანაბრად ეხება? არცერთ შემთხვევაში არ შეიძლება ვიგულისხმოთ, რომ პრემიერ-მინისტრის ადრესატი არის მხოლოდ ჩვენი რესპუბლიკელი ან ჩვენი მრეწველი კოლეგები. ეს განცხადება არის განკუთვნილი ყველა იმ ადამიანისთვის, ყველა იმ პოლიტიკოსისთვის, ვინც გადაწყვიტა ამა თუ იმ ფორმით ჩართული ყოფილიყო ამ პროცესებში, თავისი განცხადებებით, თავისი ნაწილობრივ პარტიკულარული, ანუ ვიწრო პარტიული ინტერესებიდან გამომდინარე. მე არცერთ შემთხვევაში კონკრეტულად რომელიმე პოლიტიკურ ძალას ამ შემთხვევაში არ გულისხმობ. მე ვფიქრობ, რომ ჩვენ სამწუხაროდ არ ვიყავით არცერთ კომენტარში, რომელიც ძირითადად კეთდებოდა ჩვენი კოლეგების მხრიდან დაზღვეული ასეთი ვიწრო პარტიული ინტერესებიდან. ჩვენ უნდა დავრჩეთ კოალიციური ერთობის ერთგულები, როგორც მინიმუმ ახალ არჩევნებამდე, იმიტომ რომ ჩვენ ასეთი პასუხისმგებლობა გვაქვს აღებული საქართველოს მოქალაქეების მიმართ, ჩვენი ამომრჩევლების მიმართ. და არცერთ შემთხვევაში, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ვიცით, რომ პრაქტიკულად, არაოფიციალურად მაინც დაწყებულია წინასაარჩევნო კამპანია და ჩვენ ვიცით, რომ ჩვენს გარემ ყოფი პოლიტიკური ძალების დიდი ნაწილი, მე ყველას მისამართით ამას ნამდვილად ვერ ვიტყვი, და განსაკუთრებით რევანშისტული პოლიტიკური ძალები, რომლებიც ცდილობენ ყველანაირი ხრიკებით ხელში ჩაიგდონ და დაიბრუნონ ხელისუფლება, არიან მოწადინებული იმისთვის, რომ რაც შეიძლება მეტი ბზარი გააჩინონ კოალიციაში. და სამწუხაროდ მე ვფიქრობ, აქ მიუხედავად იმისა, რაც არ უნდა გაგვაკრიტიკონ ჩვენ და გვიწოდონ მრავალფეროვანი კოალიცია, რომელსაც გააჩნდა თითქოს და ასე ვთქვათ ბზარის გაჩენის დიდი საშიშროება, მიუხედავად ამისა ძალიან დიდი დოზით ჩემი აზრით ეს მიმდინარე მოვლენები გარედან არის ინსპირირებული და ჩვენ ყველას უნდა გულისხმობთ, ბატონო ზიად, ნაციონალურ მოძრაობას, რადგან ამბობთ, რომ დაიბრუნო ხელისუფლება. მე უკვე ჩამოვთვალე, ბაკა, თითქმის ჩამოვთვალე ზუსტად, ვისაც გულისხმობ, ყველა ის ძალები, რომლებიც ცდილობენ ყველანაირი მეთოდებით ხელში ჩაიგდონ ხელისუფლება, ის ძალები, რომლებიც ამბობენ, ჩვენ ვიცით, რომ ჩვენ არ გვაქვს მათ მოკავშირეები. მე არ წავიდოდი ასე ღრმად, ამას არ დავარქმევდი მოკავშირეობას, ამას უფრო დავარქმევდი იმას, რომ ზოგიერთ ჩვენს კოლეგას ნამდვილად უმტყუნა ნერვებმა და გადაწყვიტა, რომ ძალიან აქტიურად ან ერთი ან მეორე დაპირისპირებული მხარისთვის გამოეთქვა თავისი. იცით რა, არ ღირს ჩემი მხრიდან საჯაროდ ამის განცხადება, მე კიდევ რჩები და სინქრონში მოვდივარ იგივე პრემიერ-მინისტრის განცხადებიდან გამომდინარე. ნამდვილად ვფიქრობ, რომ ასეთი საკითხები შიგნით გასარჩევი საკითხებია. მე ზოგადად გეუბნებით ჩემს წუხილს იმ პროცესებთან დაკავშირებით და პრეტენზიებს იმ ჩემს კოლეგებთან დაკავშირებით, და მე ამ ჩემს კოლეგებთან საუბრის საშუალება სხვა ფორმატშიც მეძლება, და მე ვფიქრობ, რომ ჩვენს ინტერესებშია, რომ ზუსტად იმ კოალიციურ ფორმატში გავაგრძელოთ ამ საკითხებზე მსჯელობა, და ამას აქტიურად გამოვიყენებ უახლოეს დღეებშიც. მე მართლა გულწრფელად ვისურვებდი, რომ დღევანდელი შეხვედრა დამთავრდეს ისე, რომ კითხვის ნიშნები არ დაურჩეს არც პრემიერ-მინისტრს და არც ჩვენ რესპუბლიკელ კოლეგებს. მე ვფიქრობ, რომ საქმისთვის საჭირო და აუცილებელი იქნება, რომ ბატონი პრემიერ-მინისტრი მრეწველებსაც შეხვდეს და გაიმართოს მათ შორის ანალოგიური შეხვედრა, და ამის შემდეგ თუ კიდევ იქნება აუცილებლობა იმის, რომ უფრო მრავალმხრივ ფორმატში, კოალიციის და უშუალოდ პოლიტსაბჭოს ფორმატში განვიხილოთ
ძალიან კონკრეტული საკითხები, ან თუნდაც ფუნდამენტალური საკითხები, სადაც მე პრობლემას ვერ ხედავ, კიდევ ერთხელ ვამბობ და ძალიან შორს ვარ იმას ზიდან, რომ ვინმე იმართება ქვეყნის გარედან და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მსგავსი უხერხული განცხადებებიც მოვისმინეთ ჩვენ, რასაც ნამდვილად ვერ დავეთანხმები. ამიტომ ვარ ოპტიმისტურად განწყობილი, მიუხედავად იმისა, რომ ვდგევართ გარკვეულწილად გამოცდის წინაშე, მაგრამ ჩვენ ცოცხალი ორგანიზმი ვართ, ოცნების კოალიცია, ქართული ოცნების კოალიცია და ვფიქრობ, რომ ასეთი განვითარება, განსაკუთრებით არჩევნების წინა პერიოდში, განსაკუთრებით მას შემდეგ, როდესაც რამდენიმეჯერ დაანონსდა იმის თაობაზე, რომ მომავალ საპარლამენტო არჩევნებში კოალიცია ქართული ოცნება შეიძლება ძალიან დიდი პოზიტიური სახეცვლილებით წარსდგეს ამომრჩევლის წინაშე, ასეთი განვითარება ჩვენთვის მოულოდნელი არ იყო და ეს ჩვენ არ გვიკვირს, მაგრამ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ პროცესები წარიმართოს უპირველესად არა ჩვენი ვიწრო პარტიული და პარტიკულარული ინტერესების შესაბამისად, არამედ საზოგადოებრივი ინტერესების შესაბამისად, ქართული დემოკრატიის განვითარების ინტერესების შესაბამისად და ქვეყნის ინტერესების საკეთილდღეოდ. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა. როგორ ჩანს, ბატონო ზვია, თქვენ უახლოეს მომავალში კოალიციაში ცვლილებებს ელოდებით. მოკლედ რომ იპასუხოთ. მე გიპასუხებდით ასე, რომ მე ვარ ოპტიმისტურად განწყობილი ნამდვილად და სრულად არ ვეთანხმები იმ ადამიანებს, ვისაც ოპტიმისტები სუსტ ადამიანებად მიაჩნიან. პირიქით, პესიმიზმი და ფარხმალის დაყრა არის ჩემი აზრით აბსოლუტურად გამორიცხული და მიუღებელი პოლიტიკოსებისთვის, მით უმეტეს, რომელთაც საკუთარი ნებით აიღეს პასუხისგებლობა საკუთარი ხალხის დამოუკიდებლობის. ან თქვენ მომხრე ხართ, ბატონო ზვია, კოალიციაში ცვლილებების განხორციელების? ოპტიმისტურად. მე ცვლილებების, განახლების, გაკეთილშობილების, გამოცოცხლების, გამოფხიზლების მომხრე ვარ ორივე ხელით. გასაგები, როგორ ჩანს, გაკეთილშობილება სჭირდება კოალიციას თქვენი საუბრიდან გამომდინარე. ძალიან დიდი მადლობა, ბატონო ზვია. 20-30 შეკითხვებს ზვია კვაჭანტირაძე პასუხობდა, კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ამ წუთებში მთავრობის ადმინისტრაციაში პრემიერისა და რესპუბლიკური პარტიის ლიდერების შეხვედრა მიმდინარეობს, იქ მუშაობენ ჩვენი გადამღები ჯგუფები და მიშა ფეიქრიშვილი გამოშვების მსვლელობისას კვლავ ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში. რეკლამის შემდეგ ასევე მოისმენთ ექსპერტთა შეფასებებს. 20-30-ში ვალერიან გორგილაძე შემოგვიერთდება, დაგვიმოდით. ოცდაათი პირდაპირ ეთერში ბრუნდება. თავდაპირველად მთავრობის ადმინისტრაცია, ბოლო ინფორმაციით მიშა ფეიქრიშვილი ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში. მიშა, გაკეთდა თუ არა კომენტარები შეხვედრის დაწყებამდე? დიახ, მთავრობის კანცელარიაში იმყოფებიან უკვე რესპუბლიკური პარტიის ლიდერები: დავით უსუფაშვილი, თინა ხიდაშელი, დავით ბერძენიშვილი და ხათუნა სამნიძე. რესპუბლიკური პარტიის 4 წარმომადგენელი ხვდება ამ წუთებში დახურული ფორმატში პრემიერ-მინისტრის განხილვის. მთავარი თემა ბუნებრივი არის კოალიციაში გითარსებული ვითარება. დღევანდელი შეხვედრა, როგორც გადაცემის დასაწყისში აღნიშნეთ, რესპუბლიკური პარტიის მოთხოვნით იმართება და როგორც დღის განმავლობაში პარტიის ლიდერი აღნიშნავდა, პრემიერის მიერ გაკეთებულმა დღეს გავრცელებულმა განცხადებამ კიდევ უფრო ბევრი კითხვის ნიშნები გააჩინა და სწორედ ამ კითხვების დასასმელად არიან მოსრულები მთავრობის კანცელარიაში რესპუბლიკური პარტიის ლიდერები. შეხვედრის დაწყებამდე კომენტარები არ გაკეთებულა. სავარაუდოდ ჩვენი ინფორმაციით შეხვედრა გაგრძელდება დაახლოებით 1 საათის განმავლობაში. არ არის ცნობილი წინასწარ შეხვედრის დასრულების შემდეგ უკვე დამატებით განცხადებებს გააკეთებენ თუ არა რესპუბლიკური პარტიის ლიდერები და ისაუბრებენ თუ არა მედიის წარმომადგენლებთან იმასთან დაკავშირებით, თუ რა თემებზე იქნება კონკრეტულად საუბარი და რა გეგმა აქვს ამჯერად უკვე რესპუბლიკური პარტიის წარმომადგენლებს კოალიციასთან ურთიერთობის თვალსაზრისით. შეხვედრა, როგორც აღნიშნეთ, დახურულია და შეხვედრის დასრულების შემდეგ ჩვენ გვეცოდინება უფრო დამატებითი ინფორმაცია საუბრის დეტალებზე და იმ სამომავლო გეგმებზე. უკვე წინასწარ ცნობილია, რომ ხვალ დილით ჩანიშნულია მთავრობის დომა, ასევე კვირის ბოლოს დანიშნულია კოალიციის პოლიტსაბჭოს დომა და სწორედ ძირითადი საკითხები, როგორც ჩანს, აღნიშნულ თემებთან დაკავშირებით გაიშლება კიდევ კვირის ბოლოს. მანამდე კი დახურულ ფორმატში მიმდინარე შეხვედრის შემდეგ, როგორც აღნიშნეთ, ჯერჯერობით არ არის ცნობილი რესპუბლიკური პარტიის ლიდერები გააკეთებენ თუ არა განცხადებებს მედიისთვის.
გმადლობთ მიშა ფეიქრიშვილი რჩება კანცელარიაში და გადაცემის მსვლელობისას მას მოგვიანებით კიდევ ერთხელ დავუბრუნდები და ბოლო ინფორმაცია სწორედ მისგან შევიტყობთ ჯოგი განვაგრძობთ უკვე საუბარს ისევ პრემიერის საგანგებო მიმართვაზე ჩვენ შეკითხვებს ექსპერტი ვალერიან გორგილაძე უპასუხებს ბატონ ვალერიან მოგესალმებით ძალიან დიდი მადლობა რომ დაგვითმეთ რო ბატონ ვალერიან კოალიციაში არსებული დაპირისპირების შემდეგ პრემიერ-მინისტრის საგანგებო განცხადება საინტერესოა თქვენ როგორ გაიგეთ ანუ რა არის გიორგი კვირიკაშვილის მთავარი გზავნილი საგანმშვიდობის მადლობთ მოწვევისთვის. მე მგონი კაფეოა და აბსოლუტურად გასაგებია ის თუ რა შეტყობინება ჰქონდა პრემიერ-მინისტრს. პირველი ეს არის შეტყობინება იმ შესახებ რომ შეუცვლელი არავინ არის და თავისთავად მარტივი გამოსაცნობია რომ ეს შეტყობინება ეს მესიჯი ეკუთვნოდა რესპუბლიკელებს, რომ კოალიცია არის დაფუძნებული თვითყოფადობაზე და ევროატლანტიკურ არჩევანზე, ანუ პრემიერ-მინისტრმა მიანიშნა იმაზე, იმ გარემოებაზე, რომ პროდასალურობა, პროევროპულობა არის იმანენტური არჩევანი კოალიციის და ვერც ერთ პოლიტიკურ ძალას არ უნდა ქონდეს ექსკლუზივი ან პოლიტიკური ინდულგენცია პროდასალურობის გამო. მესამე შეტყობინება საკმაოდ კაფეო იყო იმასთან დაკავშირებით, რომ თანამდებობის პირ მინისტრი, მით უფრო თავდაცვის მინისტრი არ უნდა ერეოდეს პოლიტიკურ პოლემიკაში და საერთოდ მიუღებელია პრემიერ-მინისტრისთვის ის, რომ პოლიტიკური პარტიების შორის დაპირისპირება იღებს საჯარო ხასიათს. მე მგონი ამ თვალსაზრისით ძალიან კაფეო იყო. ბატონ ვალერიან, განცხადება სხვადასხვა გვარად აღიქვეს პოლიტიკოსებმაც და ასევე პოლიტოლოგებმაც. იგივე გიორგი კვირიკაშვილის ნათქვამი მათ გაიგეს, როგორც გაცილებით მეტი კრიტიკა თინა ხიდაშელის მიმართ და შედარებით ლოიალური დამოკიდებულება გოგი თოფაძის მისამართით. ნაწილმა კი პირიქით გაიგო. საინტერესო თქვენ როგორ ფიქრობთ, ანუ თქვენი შეფასებით, ვინ მეტად გააკრიტიკა პრემიერ-მინისტრმა? Ну, ძალიან გაუბრალოება არის. Რა თქმა უნდა, კაფეო კრიტიკა და საკმაოდ ხისტი კრიტიკა თავდაცვის მინისტრის მიმართ ეს აბსოლუტურად ჩანდა და ეს აშკარა იყო. პრემიერ-მინისტრი ასევე მეგონი ცდილობდა დაბალანსებას, ანუ ფრაზა იმასთან დაკავშირებით, რომ სტალინისტური სენტენციები და ფსევდო ღირებულებები ნაფერხებს ნორმალურ ფუნქციონირებას ქვეყნის და პოლიტიკური კოალიციის. მე მგონი უფრო ბალანსისთვის იყო გაკეთებული ამ თვალსაზრისით, მაგრამ მე არ მგონია რომ რაიმე პოზიტიური ამ მესიჯი იყოს მრეწველებისთვის მაგალითად. როგორც წესი ორივე პოლიტიკური ზალა რომელიც ებმევა აი ამ ტიპის დაპირისპირებაში ორივე მარცხდება ორივე აგებს. ორივე მარცხდება ორივე აგებს ამასაც ხადებთ თუმცა უნდა გითხოთ იგივე გიორგი კვირიკაშვილმა თავდაცვის მინისტრს პოლიტიკური პროცესებისგან ჯარის დისტანცირება მოსთხოვა ანუ თქვენ როგორ ფიქრობთ თინა ხიდაშელმა ქვეყნის თავდაცვის მინისტრმა დაუშვა შეცდომა როდესაც გოგი თოფაძის ბრალდებების საპასუხო დაპირისპირების საჯარო პროცესში გადატანაზე უარი არ თქვა აი ეს არის საკვირველი, ვინაიდან თინა ხიდაშელი ორი კვირის წინ აცხადებდა ჟურნალისტებთან, რომ 100,000 ჯერ ამბობს უარს კომენტარზე და კიდევ 100,000 ჯერ იტყოდა უარს. მოულოდნელად თინა ხიდაშელი და მეგონი ეს არის თავი პოლიტიკური შეცდომა, მიდის ერთ ტელევიზიაში და იქ აძლევს ვრცელ ინტერვიუს, სადაც აკრიტიკებს თავის მოკავშირეებს კოალიციაში. როგორ ფიქრობთ, რა იყო ამის მიზეზი? პოლიტიკურ განცხადებას. მე არ ვიცი, მე ჩემთვის მართალი გითხრათ, ეს საკმაოდ უხეში შეცდომა იყო, მით უფრო თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ იმავე ეთერში თინა ხიდაშელმა გაიხსენა თავის წინა მორბედი, ირაკლი ალასანია და ახსენე ესეთ კონტექსტში, რომ ირაკლი ალასანიამ დაუშვა შეცდომა. ხოლო აი თინა ხიდაშელის, ანუ შეცდომაზე მინიშნება ერთ-ერთი ტელევიზიის ეთერში და ბევრად უფრო უხეში შეცდომის დაშვება, ჩემთვისაც ლოგიკურ აქცენტს მე ვერ პოულობ. ბატონ ვალერიან, რაც შეეხება ქვეყნის არჩევნებს. მე არ მგონია, რომ ეს ემოციური. დიახ. როგორ? ანუ არ ფიქრობთ, რომ ეს იყო ქვეყნის არჩეულ კურსს რაც შეეხება და იგივე პროდასალური თუ პრორუსული ორიენტაციის სხვადასხვა პოლიტიკური ლიდერების მიერ მუდმივად ამაზე საუბარს და ამ თემით აპელირებას. გიორგი კვირიკაშვილმა განცხადებაში ხაზი გაუსვა, რომ ქართული ოცნება არის პროდასალური კურსის გარანტი. თქვენ როგორ ფიქრობთ, რატომ გაუსვა ამას ხაზი პრემიერმა? ანუ ამით ხომ არ მიანიშნა იმ პოლიტიკურ სუბიექტებს, ვინც საკმაოდ ხშირად საკუთარ თავს ქვეყნის საგარეო კურსთან აიგივებს? სწორედ ეს გარემოება აღნიშნე, როდესაც პასუხობდი პირველ კითხვაზე, ხო? ამით ეს არის კაფეო მესიჯი იმასთან დაკავშირებით, რომ არავის არ აქვს ექსკლუზივი
რომ არავინ ვერ მიიღებს პოლიტიკურ ინდულგენციას იმის გამო, რომ არის მხოლოდ პროდასავლური, რომ პროდასავლურობაზე ხაზ გასმა არაფერს მოუტანს არცერთ პოლიტიკურ პარტიას, რომელიც არის კოალიციაში, და საქმით, იდეოლოგიით მართველი კოალიცია არის ევროპაში და არა სხვაგან. ბატონ ვალერიან, გიორგი კვერიკაშვილი განცხადებაში ამბობს ასეთ ფრაზას, ციტატას წავიკითხავ: ქართული ოცნება აუცილებლად იქნება ისეთი ძლიერი პოლიტიკური ერთობა, რომელიც ორიენტირებული იქნება ეროვნულ ღირებულებებზე, განვითარებაზე, პროგრესზე. ქართული ოცნება მზად არის ითანამშრომლოს ყველა პოლიტიკურ ძალასთან, ვინც ამ პროცესს ფეხს აუწყობს. ანუ განცხადებაში პრემიერი რამდენჯერმე ახსენებს ბატონ ვალერიან კოალიციას, ამბობს, რომ არის კოალიციის ლიდერი, თუმცა ამ მონაკვეთში გიორგი კვერიკაშვილი მხოლოდ ერთი პარტიის, ქართული ოცნების სახელით საუბრობს. როგორ ფიქრობთ, ამით რაზე მიანიშნა დღევანდელ პოლიტიკურ პარტნიორებს პრემიერ-მინისტრმა? Ну, ჯერ ერთი მოდით ვთქვათ კიდევ ერთი რამე, ძალიან მნიშვნელოვანი გარემოება. პრემიერ-მინისტრი ხაზს უსვამს ეროვნულ ღირებულებებს, თვითმყოფადობას და ეს ერთ კონტექსში ჟღერს ევროატლანტიკურ არჩევანთან. ამდენად ესეც გარკვეულწილად სიახლეა, როდესაც პოლიტიკური პარტია და ლიდერი ახდენს დეკლარირებას თავისი იდეოლოგიის ან იდეოლოგიების. მეორე არის ეს, რომ ალბათ ადრე თუ გვიან ქართული ოცნება შეეცდება ყოველ შემთხვევაში შექმნას უფრო მონოლითური პოლიტიკური ორგანიზაცია და ამ თვალსაზრისით შეიძლება უარის თქვას გარკვეულ პარტნიორობაზე გარკვეულ სუბიექტებთან. Სწორედ აი ეს. მაგრამ არ ამგონია რომ ეს მოხდეს არჩევნებამდე. ამ დეტალთან დაკავშირებდი ახლა. გისმენთ? ეს დააზარალებს, მე მგონი, თვით საკუთრივ ქართულ ოცნებას, კოალიციას და რესპუბლიკურ პარტიას. ხომ არ ფიქრობთ, რომ იგივე გიორგი კვერიკაშვილის აი ეს განცხადება ირიბად მიმართულია სიების ფორმირების პროცესზეც და 2016 წლის საპარლამენტო არჩევნების წინ, ვთქვათ, უხეშად რომ ვთქვათ, პოლიტიკურ პარტნიორებს ღია დაჩვენა ვინ არის ამ შემთხვევაში ლიდერი? Ну, ეს ლოგიკურია. საერთოდ ციის პარტიული ციის ფორმირების პროცესს ელოდება ექსპერტს, ექსპერტო საზოგადოება, მედია, ბუნებრივია მოსახლეობა. მე მგონი, პრობლემები ამ თვალსაზრისით იქნება არა მხოლოდ კოალიციაში და ოცნებაში, არამედ ნაცმოძრაობაში და სხვა პოლიტიკურ ორგანიზაციებში, რომელსაც აქვთ იმედი, რომ გადალახავენ ბარიერს. ბუნებრივია, რომ ქართული ოცნება ალბათ მოითხოვს იმაზე მეც, ვიდრე ითხოვდა 2012 წელს, ეს ვარაუდი შეიძლება გამოთქვას და მე აბსოლუტურად გეთანხმებით, ალბათ ეს მინიშნებაც იყო პრემიერ-მინისტრის მხრიდან. ბატონ ვალერიან, პრემიერი განცხადების ბოლო ნაწილში პარტნიორებს მოუწოდებს ყველა მნიშვნელოვანი საკითხი კოალიციურ ფორმატში განიხილონ. წინააღმდეგ შემთხვევაში გიორგი კვერიკაშვილი ცვლილებების განხორციელების აუცილებლობაზე აკეთებს აქცენტს. იმ შემთხვევაში თუ თქვათ მსგავსი სახის დაპირისპირება, ამ ტიპის დაპირისპირება და თქვათ დებატები, საჯარო დებატები ისევ გაგრძელდა, რა ცვლილებები შეიძლება განხორციელდეს? იქნება ეს იგივე კოალიციური თუ სამთავრობო, როგორ ფიქრობთ? Ну, раки, амазе საუბრობს პრემიერ-მინისტრი და საუბრობს სამთავრობო ცვლილებებზე. ბუნებრივი არის აქ ერთმნიშვნელოვანი მიზეზ-შედეგობრივი კავშირი, ხო? ჩვენ ხედავთ, რომ გარკვეული ობსტრუქცია ზომიერი იყო, ესე იგი, ამ გამოსვლაში თავდაცვის მინისტრის და ამდენად ეს არის ერთგვარი გაფრთხილება, თუ არ შეწყდება მსგავსი და საჯარო ხასიათს მიიღებს მსგავსი დაპირისპირება, პრემიერ-მინისტრი უფლება მოსულია მიიღოს გადაწყვეტილება და მოტივაციაც არის. მოტივაცია არის ის, რომ ჯარი არ უნდა იყოს ჩაბმული პოლიტიკურ ან პარტიულ დისკუსიაში. თუმცა იგივე ვარშავის ამიტამდე თინა ხიდაშელის გადადგომა, თქვათ, რამდენად გონივრული იქნებოდა? მე ვფიქრობ, რომ ეს არ იქნებოდა გონივრული, მე ვფიქრობ, რომ ეს იქნებოდა დააზიანებდა კოალიციას და შეასუსტებდა გარკვეულწილად პოზიციებს. გარდა ამისა, ამ გადაწყვეტილებით შეიქმნებოდა გარკვეული არასტაბილურობის განცდა და მე მგონი, ერთ-ერთი მთავარი ამოცანა, რომელიც უნდა გადაწყვიტოს ქართულმა ოცნებამ, კოალიციამ, შექმნა სწორედ სტაბილურობის განცდა ქვეყანაში. ბატონ ვალერიან, სწორედ ამ წუთებში კანცელარიაში გიორგი კვერიკაშვილს, პრემიერ-მინისტრს, რესპუბლიკური პარტიის წარმომადგენლები ხვდებიან დახურულ კარს მიღმა, დახურულ ფორმატში მიმდინარეობს შეხვედრა. თუ გაქვთ გარკვეული ინფორმაცია, ვთქვათ, და რა შედეგით შეიძლება დასრულდეს ეს შეხვედრა, როგორ ფიქრობთ? ვერანაირად ვერ მექნებოდა ეს ინფორმაცია. მე ვფიქრობ, რომ რაკი რესპუბლიკელების
ინიციატივით შედგა ეს შეხვედრა ბუნებრივი რესპუბლიკელებმა დაასკვნეს, რომ ძირითადად ამ შეტყობინების ადრესატი, ანუ ამ ცელი გამოსვლის იყო რესპუბლიკური პარტია. მე ვფიქრობ, რომ რაღაც შეთანხმებამდე, ანუ გარკვეული ზავი, გარკვეული მორატორიუმი შიდა პარტიულ დისკუსიაზე იქნება მიღწეული და მე მგონი ამ თვალსაზრისით შეიძლება ამ შეხვედრის შემდეგ მივიღოთ პოზიტიური შეტყობინება, ეს მე მგონი იქნებოდა ძალიან გონივრული შედეგი და ლოგიკური შედეგი ამ შეხვედრის. ძალიან დიდი მადლობა. 2030-ის შეკითხვებს ვალერიან გორგილაძე პასუხობდა. რეკლამის შემდეგ ბოლო ინფორმაცია პრემიერისა და რესპუბლიკელების შეხვედრიდან და კიდევ ერთი ექსპერტი 2030-ში დაგვეველოდეთ. ოცდაათი პირდაპირ ეთერში ბრუნდება, განვაგრძობ საუბარს პრემიერის განცხადებაზე. ამჯერად ჩვენ შეკითხვებს ექსპერტი უსაფრთხოების საკითხებში ზურაბ აგლაძე უპასუხებს. ბატონო ზურაბ, მოგესალმებით. ბატონო ზურაბ, თქვენი შეფასება მაინტერესებს. თქვენთვის რა არის ძირითადი გზავნილები გიორგი კვირიკაშვილის საგანგებო განცხადებაში და თქო რამდენი დროული იყო მისი ასეთი რეაქცია კოალიციის წევრებს შორის არსებულ დაპირისპირებაზე, ან ხომ არ ფიქრობთ, რომ იყო დაგვიანებული? რა შეეხება პრემიერ-მინისტრის განცხადებას, აქცენტები სწორად იყო გაკეთებული, მან ორივე მხარეს მიუთითა თავის შეცდომებზე. ყოველ შემთხვევაში პრემიერ-მინისტრის მხრიდან რაც შეცდომები ჰქონდა დაშვებული ამ ადამიანებს, რაც შეეხება მის განცხადებას, ალბათ ფიქრობ, რომ ცოტა დაგვიანებული იყო, მას შეეძლო უფრო ცოტა ადრე ჩარეულიყო ამ პოლემიკაში და ეს გარეთ არ გამოსულიყო, მაგრამ რატომღაც მან ჩათვალა საჭიროთ, რომ მოგვიანებით გაეკეთებია განცხადება. მაგრამ იმდენად რამდენადაც პრემიერ-მინისტრის განცხადებაზე ვსაუბრობ, მე მინდა ცოტა უფრო ფართო სურათით შევხედოთ ამ პრობლემას. გასაგებია, რომ პრემიერ-მინისტრი არის ქართული ოცნების პირველი პირი. გასაგებია, რომ მან როგორც კოალიციის ლიდერმა ისე მიუთითა კოალიციის წევრებს, რომ ეს პოლემიკა გარეთ არ გამოსულიყო. თუმცა კითხვა უნდა დავსვათ, ვინ არის ამ შემთხვევაში მოგებული, ვინ დაზარალდა და ვინ მოიგო ამ პოლემიკის? ვინ დაზარალდა და ვინ მოიგო? რა თქმა უნდა, ერთ მნიშვნელოვნად რა შეეხება ამ რეწველებს და კერძოდ გოგითოფაძეს, ალბათ მისი პოლიტიკური მომავალი უკვე გადაწყვეტილია და ის მომავალ პარლამენტში ალბათ არ იქნება და ესეც მან ეს განაცხადა დიდი ხნის წინ და ის ნაკლებად ადარდებს პარლამენტში მოხვედრა. ხოლო რაც შეეხება რესპუბლიკელებს, ის პოლიტიკური პარტია, მათ პოლიტიკური ამბიციები აქვთ და ამ შემთხვევაში შეიძლება ვივარაუდოთ, ვთქვათ, რომ ისინი დაზარალდნენ ყველაზე მეტად. მაგრამ მე ნამდვილად არ ვთვლი და არ ვფიქრობ იმას, რომ გოგი თოფაძემ ეს განცხადებები დამოუკიდებლად გააკეთა და ესეთი აადანაშაულა პირდაპირ. ანუ ფიქრობთ, რომ გოგი თოფაძე ამ შემთხვევაში მარტო არ არის და მას ყავს თანამოაზრეები, თუ იმართება ვინმეს განთქვათ, როგორც ამას რესპუბლიკური პარტიის წარმომადგენლები აცხადებდნენ? რა თქმა უნდა, იმით უნდა დავაკვირდეთ. ეს არ იყო ქართული ოცნების წევრის შეტევა რესპუბლიკურ პარტიაზე, ეს იყო მრეწველების შეტევა რესპუბლიკურ პარტიაზე, კერძოდ გოგი თოფაძის. ნამდვილად არ ფიქრობ იმას, რომ გოგი თოფაძე ესეთ განცხადებას გააკეთებდა შეთანხმების გარეშე, მით უმეტეს როდესაც ისა შეთანხმების გარეშე. ზუსტად მაგისკენ მივდივარ. ამ შემთხვევაში ჩვენ არ უნდა დაგვევიწყეს და არ უნდა დაგვევიწყეს ის ფაქტორი, რომ რეალურად კოალიციის მართველი არა გიორგი კვირიკაშვილია, ამ შემთხვევაში არის ბიზინა ივანიშვილი და რატომღაც მე გამიკვირდა, რომ ამ პროცესში მთლიანად ბიზინა ივანიშვილს საერთოდ მონაწილეობა არ მიუღია და მან ეს პროცესი რაღაც ყურადღების მიღმა დატოვა. რაც ჩემთვის გასაკვირი იყო, იმიტომ რომ მას ნამდვილად აქ შესწევს იმის უნარი, რომ ორივე მხარეს მხარესთან ერთად შეხვედრა მოეწყო და ეს პრობლემა თავიდანვე ამოეწურა და ამ დონეზე არ მისულიყო უბრალოდ ესე საჯაროდ არ გამოსულიყო, მაგრამ ეს არ გააკეთა მან. რახან ეს არ გააკეთა, მე ფიქრობ იმას, რომ უბრალოდ ის ემზადება, რომ პოლიტიკური ველი გასასუფთავებლად, პოლიტიკური ველის გასასუფთავებლად, იმიტომ რომ ხდება მალე დაიწყება ალბათ არჩევნებისთვის სიების ფორმირება. სიების ფორმირება და ეს შიდა პარტიული, შიდა კოალიციური ბრძოლა უფრო გამწვავდება, რაც არჩევნები მოახლოვდება. ბატონო ზურაბ, არ ფიქრობთ, რომ თქვა, იქიდან გამომდინარე, თქვენ აცხადებთ, რომ ბიძინა ივანიშვილს არ გაუკეთებია განმარტებები, არ გაუკეთებია განცხადებები და თქვა, არ მოუწოდა იგივე თავშეკავებისკენ რესპუბლიკელებს და მრეწველებს, თუმცა მოგვიანებით ფაქტია, იგივე პრემიერ-მინისტრმა გააკეთა განცხადება. არ ფიქრობთ, რომ პრემიერ-მინისტრმა თქვა, აიღო ერთმნიშვნელოვნად, სწორედ პრემიერ-მინისტრი არის დღეს მთავრობის ხელმძღვანელი და ლიდერი? რა თქმა უნდა, ზუსტად მაგაზე მივანიშნებ, რომ პრემიერ-მინისტრმა აიღო ამ შემთხვევაში და არ გააკეთა ბიძინა ივანიშვილმა, და რაც ბიძინა ივანიშვილისთვის ნამდვილად მომგებიანია ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ის უბრალოდ აჩვენებს იმის, რომ მე
აქვს არაფერს შუაში ვარ ამ ადამიანებმა უბრალოდ გადაწყვიტონ თავის პრობლემები მაგრამ რეალურად ვიცით რომ თუ მას ჭირდება მას საკმარისი ბერკეტები აქვს ესეთი პრობლემების გადასაწყვეტად მაგრამ ან ეს ბერკეტები არ გამოიყენა და მიანდო პრემიერ-მინისტრს ამ კონფლიქტის განმუხტვა და მოგვარება ბატონო ზურაბ, თქვენ უსაფრთხოების ექსპერტი ბრძანდებით და სწორედ ამიტომ მინდა ყურადღება თქვენი ყურადღება გავამახვილო ჯარის პოლიტიზირების მცდელობაზე, რაზეც საუბარია გიორგი კვირიკაშვილის განცხადებაში, თქვით, როდესაც თავდაცვის მინისტრი ასე დაპირისპირებაში ერთვება საფრთხის ქვეშ დგება თუ არა ჯარი და ქვეყნის უსაფრთხოება. რა თქმა უნდა, ყოველთვის არასასიამოვნოა, როდესაც თავდაცვის მინისტრი ესეთ პოლემიკაში ერევა, მე მინდა გავიხსენო მისი სიტყვები, როდესაც ბატონ ირაკლი ალასანიაზე თქვა, რომ მას ნერვებმა უნთხუნდა, ამ შემთხვევაში ქალბატონ თინაზე შეგვიძლია ვთქვათ რომ მასაც უმტყუნა ნერვებმა, იმიტომ ის პოლემიკაში არ უნდა შესულიყო. რესპუბლიკურ პარტიას ყავს წარმომადგენლები პარლამენტში და უნჯობესი იქნებოდა მათ გაეცათ პასუხი გოგითოფაძის ბრალდებებზე და არა თავდაცვის მინისტრი, იმიტომ რომ ის არის პირველ რიგში თავდაცვის მინისტრი. ბატონო ზურაბა, იმის გარდა რომ ვთქვათ დაუშვებელია ჯარის პოლიტიკური მიზნებისთვის გამოყენება, ექსპერტები ფიქრობენ და ამბობენ რომ ასევე დაუშვებელია ანტიდასავლური პოლიტიკური განცხადებების მოსმენა კოალიციის შემავალი პარტიების ლიდერებისგან. თქვენ როგორ ფიქრობთ, თქვათ პრემიერის ფრაზა, სადაც რომლის მიხედვით საქართველოს მომავლისთვის უცხო და მიუღებელია საბჭოთა კავშირის წიაღიდან წამოსული სტალინისტური სენტენციები, რადიკალიზმი და მარგინალური ფსევდოტრადიციები. როგორ ფიქრობთ, თქვათ მიანიშნებს თუ არა იმაზე, რომ გიორგი კვირიკაშვილი ანტიდასავლურ განცხადებებსაც ამავდროულად ღიად ემიჩნევა? რა თქმა უნდა, გიორგი კვირიკაშვილზე ალბათ არავის ეჭვია რეპარება, როგორც პიროვნებას და როგორც პრემიერ-მინისტრს, ის ერთმნიშვნელოვანად პროდასავლურია. მაგრამ სხვანაირად უნდა დავსვათ კითხვა. რატომ არ ქართულმა ოცნებმა რატომ არ გაემიჩნა მთლიანად თავიდანვე გოგი თოფაძის განცხადებებს? ეს მაფიქრებიებს იმაზე, რომ ქართული ოცნებას, თვითონ ქართულ ოცნებას და პრემიერ-მინისტრს არ შეესწევდა იმის ზალა და არ ქონდა იმის. ანუ გულისხმობს, რომ შესაძლოა სტანთან დაკავშირებით გააკეთა. დიახ, დიახ, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, არ შეესწევდა ზალა და არ ქონდა იმის გადაწყვეტის უფლება, რომ თუნდაც კოალიციიდან გაერიცხათ, მოკლედ ესე უხეშად რო ვთქვათ, გოგი თოფაძე. მაგ შემთხვევაში ტყემალაძემაც რაღაც დოზი დაუჭირა მას. არის ეს საკმარისი იმისთვის, რომ კოალიციიდან გარიცხონ თუნდაც გოგი თოფაძე, ერთი განცხადების გამო, მაშინ როდესაც გოგი თოფაძე ბუნებრივია არ განსაზღვრავს ქვეყნის და მთავრობის ვთქვათ საგარეო კურსს? რა არის ის, ფიქრობ, რომ როდესაც გაცხადებულია კოალიციის მიერ, რომ ისინი არიან პროდასავლურები და ესეთი რაღაც ფრაზები ჩდება და ესეთი ადამიანები არიან მის კოალიციაში, მე ვფიქრობ, რომ რა თქმა უნდა დისტანცირება უნდა მოხდეს ესეთი ადამიანებისგან კოალიციის. თუმცა განცხადებების დონეზე მოხდა რამდენადაც მახსოვს, მაშინ დისტანცირება გარკვეული სუბიექტების და კონკრეტული პოლიტიკური ლიდერების მხრიდან. ეგ მხოლოდ განცხადებების დონეზე იყო. ჩემი გადმოსახედიდან მე პირადად თუ მკითხავთ, ისინი დისტანცირება უნდა მოეხდინათ ამ გოგი თოფაძესგან და საერთოდ შესაძლებელია მრეწველებისგან, ვისაც ესეთი აზრი ჰქონდა, მაგრამ ეს არ გააკეთეს და ეს კიდევ იმაზე მიგვანიშნებს, რომ რეალურად პრემიერ-მინისტრი და ქართული ოცნება თვითონ როგორც პარტია არ არიან ამ შემთხვევაში გადაწყვეტილების მიღებად ისევ და ისევ რჩება ბიზინა ივანიშვილი, რომელმაც ალბათ არ მოინდოდა ამ შემთხვევაში გოგი თოფაძის და მრეწველებისგან დისტანცირება. ბატონო ზურაბა, ამ ყველაფრის ფონზე თქვათ, როგორ ფიქრობთ, შეინარჩუნებს თუ არა კოალიცია ერთიანობას და თქვათ, რა შანსი აქვს იგივე საპარლამენტო არჩევნებისთვის კოალიციაში გაერთიანებულ პოლიტიკურ სუბიექტებს ერთად ან ცალ-ცალკე? მოდით ესე ვთქვათ, რომ პირველ რიგში ალბათ ვიცით, ჩვენ ყველამ ვიცით ის, რომ ძირითადად ქართული ოცნების რეიტინგი არის, ეს არის ბიზინა ივანიშვილის რეიტინგი. ხო, ამ შემთხვევაში. რა შეეხება რესპუბლიკურ პარტიას, ნაკლებად შესაძლებელია, რომ იმათთან დამოუკიდებლად შეძლონ ბარიერის გადალახვა. მაგრამ რესპუბლიკურ პარტიას აქვს პოლიტიკური ამბიცია. მათ უნდა მიიღონ მონაწილეობა არჩევნებში, კოალიციაში იქნება თუ კოალიციის გარეთ იქნება და მათი მიზანია მოხდნენ ისევე პოლიტიკურ პარლამენტში და იყვნენ პოლიტიკური პროცესის ნაწილი. მაგრამ რაც შეეხება ქართულ ოცნების მხარეს, ქართულ ოცნებაში, ახლა რომ გადავხედოთ ქართულ ოცნების დეპუტატებს, მათ ნაკლები პოლიტიკური ამბიციები აქვს, იქ არიან პიროვნებები, თუ არ მოხდნენ პარლამენტში, ეს გაჟღერებულიც იყო წინა შეხვედრაზე, ეს შეიძლება ეს ადამიანები გადანაწილდნენ უბრალოდ სხვადასხვა თანამდებობებზე, სხვადასხვა კომისიებში და მათი ამბიციები დაკმაყოფილებული იქნება. მაგრამ იმდენად რამდენადაც ჩვენ ხედავთ, რომ ქართულ ოცნებას არა მარტო რესპუბლიკელებს და მრეწველებს შორის, ქართულ ოცნებასა და რესპუბლიკელებს შორისაც საკმაოდ დაძაბული ვითარება იმ მიზეზის გამო, რომ რესპუბლიკელებმა თავის განცხადებებით
ესე რომ ვთქვათ, რაღაც წარმოაჩინეს თავისთავად რომ ისინი არიან პროდასალური კურსის გარანტები ქართულ ოცნებაში, ეს საკმაოდ გამაღიზიანებელი იყო ქართული ოცნების სხვა წევრებისთვის და თუ გავითვალისწინებთ თამაზ მეჭიაურის ბოლო განცხადებას, დღევანდელი განცხადება იყო, სადაც ის ამბობს, რომ ქართული ოცნება არ უნდა იყოფოდეს რაღაც არიულ რასად ცისფერ სისხლიანებად და ასე შემდეგ, იმ პირდაპირ მიანიშნა რესპუბლიკელებზე, რომ რესპუბლიკელები თვლიან, რომ ისინი არიან წამყვანი ძალა ქართულ ოცნებაში. ამიტომ თვითონ კოალიციაში დაძაბული ვირთარებაა საკმაოდ, მაგრამ საბოლოოდ მაინც ფიქრობ, მაინც ბიძინა ივანიშვილის გადასაწყვეტი იქნება, თუ რომელი პარტია დარჩება და ვინ იქნება კოალიციის წევრი და არც იმას გამორიცხავ რომ არჩევნების მოახლოებასთან ერთად შეიძლება შესაძლებელია რესპუბლიკურ პარტიაზე ქართული ოცნებიდან წნეხი უფრო გაძლიერდეს. ამას იმიტომ ვამბობ, რომ მე მახსენდება ეს ბოლონდროინდელი ქალბატონი თინას განცხადება, როდესაც ბატონ ირაკლი ალასანიაზე თქვა, რომ მას ნერვებმა უტყუნა და ირაკლი ალასანიას საპასუხო გამონათქვამი, რომ მათ არც ნერვებმა უტყუნა და არც თავმოყვარეობა. ამიტომ ამ ორმა ადამიანმა საკმაოდ კარგად იცის შიდა სამზარეულო რა ხდება და საკმაოდ კარგად იციან რაც ხდება ახლა რესპუბლიკელების თავს. იმ შემთხვევაში, როდესაც არის საუბარი უკვე პროკურატურაზე, საუბარი არის ამ საგარეჯო არჩევნების გამოძიებაზე და ასე შემდეგ. ეს იდენტური არის პრინციპში, რაც თავისუფალ დემოკრატების შემთხვევაში მოხდა, როდესაც ეგრეთ წოდებული კაბელების საქმე აღიძრა. ამიტომ ჯერჯერობით ფიქრობ, რომ მე ფიქრობ პირადად, რომ ბიზნა ივანიშვილის გადაწყვეტილება არ აქვს მიღებული, ის უბრალოდ პროცესებს გაიმიჩნა, აკვირდება გარედან და ალბათ მოგვიანებით მიიღებს გადაწყვეტილებას. როგორ გადაწყვეტილებას მიიღებს, ალბათ მაგაზე ნაადრევია საუბარი. როგორ ფიქრობთ, ამ პროცესებით გამოჩნდა თუ არა, რომ კვერიკაშვილი, გიორგი კვერიკაშვილი ლიდერის პოზიციის დათმობას არაპირებს? არა, რა თქმა უნდა, მან განცხადება გააკეთა ის როგორც პრემიერ-მინისტრი თავის პოზიციიდან. ადეკვატურად მოიქცა სრულიად, ორივე მხარეს მიუთითა. მას უნდა რომ წარმოაჩინოს, რომ ის არის ამ კოალიციის ლიდერი, თუმცა ეს იმ დოზით მოხდება, რა დოზითაც ალბათ დე-ფაქტო ლიდერს ბიძინა ივანიშვილს უნდა, იმიტომ რომ ვიცით, რომ ბოლო სიტყვა მაინც ამ ადამიანს ეკუთვნის კოალიციაში. თქვენ საუბრისას განაცხადეთ, რომ გოგი თოფაძე დამოუკიდებლად არაკეთებდა განცხადებებს და თქვით, რომ ანუ იყო შეთანხმებული კონკრეტულ პირთან. ეს განცხადებები თუ სწორად გავიგე? კი, ჩემი აზრით ეს. თუმცა შემდეგ აღარ დააკონკრეტეთ, ვიზე იყო საუბარი, ვის გულისხმობდით? ალბათ ისევ უნდა დაუბრუნდეთ ბიძინა ივანიშვილს, იმიტომ რომ გოგი თოფაძე ნამდვილად მისი და ბიძინა ივანიშვილის ურთიერთობიდან გამომდინარე, გოგი თოფაძე ნამდვილად არ გააკეთებდა ისეთ განცხადებას, რომ კოალიციის იმიჯისთვის რაღაც ჩრილი მიეყენებინა. ეს ერთადერთი იქნებოდა შეთანხმებული, რა თქმა უნდა, ბიძინა ივანიშვილთან. თუ დაუკვირდებით იმასაც, რომ ამ გოგი თოფაძემ ამ ბოლო დროს ობიექტივში სიების ამოღებას და ფრიალის დაიწყო, ეს იმის მიმანიშნებელია, რომ გოგი თოფაძეს არ ამგონია ხა იმდენი კავშირები ქონდეს, ან იმდენი შესწევდეს, რომ ეს ყველაფერი გამოეკვლია და რაღაც სიები ჩაეგდო ხელში. ეს მაინც ფიქრობ, რომ თუ არ იყო ინსპირირებული ყოველ შემთხვევაში. აი, ფიქრობ, ბატონო ზურაბ, რომ შესაძლოა ვთქვათ, სხვა პოლიტიკურ სუბიექტებთან ქონდეთ კავშირი. ამას იქიდან გამომდინარე გეკითხებით, რომ საკმაოდ ბევრმა ექსპერტმა და პოლიტოლოგმა ჩვენს ეთერში ზღია დააფიქსირა მოსაზრება, რომ შესაძლოა გარკვეული ვთქვათ გარე კოალიცია შეიქმნას უახლოეს მომავალში. ამ უახლოეს მომავალში ნამდვილად არ ვფიქრობ რაღაც გარე კოალიციის შექმნაზე, იმიტომ ამის რესურსი არ არსებობს. უბრალოდ არჩევნები კარს არის მომდგარი, უკვე გადაჯგუფება და რაღაც გარე კოალიციების შექმნა ალბათ დაგვიანებულია უკვე. და უფრო ვიხრები იქითკენ, რომ თვითონ შიგნით არის კოალიციაში გამწოვებული ამ საარჩევნო და სიების ფორმირებისთვის ბრძოლა. რესპუბლიკელები დარწმუნებულები არიან იმაში, რომ ისინი გაიმარჯვებენ და ალბათ. ანუ თქვენი საუბრიდან გამომდინარე, გოგი თოფაძე საარჩევნო სიაში მოსახვედრად იბრძვის? არა, გოგი თოფაძეს ნამდვილად არ აწუხებს ეს. კიდევაც აღნიშნე, რომ გოგი თოფაძის მომავალი ალბათ გადაწყვეტილია, მაგრამ გოგი თოფაძე არის გამოყენებული უბრალოდ იმისთვის, რომ რესპუბლიკელებს საკმაოდ ისეთი დარტყმა მიაყენონ. მოკლედ ვთქვათ, ყვითელი ბარათი ამოუღონ რესპუბლიკელებს და მიუჩინონ თავის ადგილი და თან პლუს გააფრთხილონ ის, რომ მათ არ აქვთ ექსკლუზიური უფლება თუნდაც პროდასალურ კურსზე კოალიციის შიგნით ილაპარაკონ. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ შეკითხვებს ზურაბ აგლაძე პასუხობდა. ასეთი იყო 3 მარტის 2030 რეპორტაჟების და დღის. ყველა სიახლის ნახვის საშუალება გაქვთ 2030-ის ოფიციალურ გვერდზე 2030.news. მე მაკაცინცაძე ვარ და ხვალამდე გემშვიდობებით დროებით.